გამარჯობა, მოგესალმებით Დაგი ბრუნდით თვითხნიანი პაუზის შემდეგ ჩემი პოდკასტების ახალი საპროტესტო სერიით, რომელშიც საინტერესო სტუმრებთან ერთად განვიხილავთ მიმდინარე პროტესტის ორთვიან უწყვეტ ციკლს. დღეს ჩემი სტუმარი იქნება ბექა ყობახიძე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, ილიაუს უნივერსიტეტის პროფესორი, რომელიც ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო იქნება ჩვენი აუდიტორიისთვის და მათ შორის მინდა რომ მოგიყვეთ მისი მოკლე ისტორია. ის იყო ჰარვარდის კვლევარი, ორ წელს იყავით ხო თუ არ ვცდები, ასე 2022 წელს და მანამდე ოქსფორდის კვლევარი იყო აღმოსავლეთ ევროპის შესწავლის ცენტრის მიზნით. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. აქტიურად გადანებთ ხოლმე თვალ სოციალურ ქსელში და ისედაც სადმე თუ წავაწყდით თქვენს ეთერს და თქვენი პროფესიიდან გამომდინარე ვფიქრობ ისტორიული კონტექსტის მიმოხილვა საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის და ზოგადად სანამ ამ თემაზე გადავალთ და ჩვენს მიმდინარე პროტესტს შევეხებით დღეს მეგობრებთან განვიხილავდი ისტორიაზე ზოგადად როგორც ჩემთვის ისეთ პროფესიაზე რომელიც რაღაცნაირად მხოლოდ ფაქტების ქრონოლოგიასთან ასოცირდებოდა და ვიცი თქვენს კარგად მოგეხსენებათ რომ სკოლაშიც ასე გვასწავლიდნენ და არც უნივერსიტეტი გამორჩეოდა ამ თვალსაზრისით სულ თვლიდი რომ აი ისტორიას იმიტომ ირჩევენ რომ რაღაც სხვა რაღაცა ვერ მონახეს თუ სხვაგან ვერ ჩააბარეს თუ ასე შემდეგ მართლა მხოლოდ ეს რაღაც ფაქტების ქრონოლოგია იყო და მე მივხვდი რომ აი თქვენი გამოცდილება რაც მინახავს და მათ შორის სხვა შორის საზოგადოებრივ მაუწყებლაზე იყო ერთი პროექტი თუ არ ვცდები რომელიც კონსულტანტი იყავით პოლკოვნიკ სტოკზე კი და ამას განვიხილავთ დღეს გიორგისთან სწორედ და ამ კუთხით თუ შეხედავ ისტორიას წყაროებთან მუშაობის თვალსაზრისით და ამ ძიების თვალსაზრისით ალბათ ძალიან საინტერესოა ხო და თქვენ როგორ მიხვედით ამ პროფესიამდე და რა იყო აი თავი мотиваცია როცა ისტორია აირჩიეთ დასაწყისში მე პრინციპში არ გამჭირვებია, იმიტომ რომ ანუ რაციონალურად მართლა საქართველოში განსაკუთრებით ისტორიკოსობა რო აირჩიო, ან რაღაცა არჩევანი რო გქონდეს და აირჩიო, რაციონალურად არ უნდა აირჩიო ადამიანმა, იმიტომ რომ არ არის ყველაზე მდიდარი და შემოსავლიანი პროფესია, ხშირად მithქვამს რომ აი ეს ენერგია დრო რომ დამეხარჯა რაღაცა იურისპრუდენციის სწავლაში და თუ როგორ ისტორიკოსიც ვარ, ისეთი იურისტი რო ყოფილიყავი, ან ეკონომიკის სწავლაში რაღაც სხვა უფრო გაყიდვადი პროფესიებს, რა ვიცი, საკმაოდ მდიდარი ადამიანი იქნებოდი. ხო, გაცილებით შემოსავლიანია, მაგრამ ჩვენთანაც მათ შორის. ხო და მაგრამ ეს ამაზე არ არის, მე თავიდანვე ვიცოდი, მე მიყვარდა ისტორია და გეოგრაფია, აი რაღაც როგორც აი დედა გიყვარს თუ მამა, ეგრე იყო ჩემთვის ისტორია და გეოგრაფია. თანაბრად და პირველ კურსზე სხვათა შორის ჩავაბარე გეოგრაფიულზე, ანუ რაც ბრმა არჩევანი გავაკეთე, რომ ალბათ გეოგრაფიული. ანუ საზოგადოებრივი გეოგრაფიას რას ეძახიან, მაშინ ეძახდნენ ეკონომიკური, სოციალური და პოლიტიკური გეოგრაფია. მაგას და საუკეთესო სტუდენტი ვიყავი, მაგრამ მივხვდი, რომ როგორც მეცნიერება არ მაინტერესებდა და პირველ კურსზე გადავწყვიტე, რომ გადავსულიყავი ისტორიის მიმართულებაზე. კი. ეს ჯერ კიდე მეტროველის დროს ხდება. ეს ამბავი გადავედი ისტორიაზე, შემდეგ მაინტერესებდა საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხი, იმიტომ რომ მე ჩემი თავი ახლა ნაციონალიზმში გაზრდილი არის, ხო? მე ჩემი თავი მახსოვს გამსახურდი, ან მეხსიერება მეწყება გამსახურდიას პერიოდიდან და ეს საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხი მაინტერესებდა, თუმცა ისტორიკოსი, აი ჩემი აზრით ახლა საიდან იწყება აი ისტორიასა და პოლიტიკურ მეცნიერებას შორის რაღაცა ზღვარი ხუარი და ეს ზღვარი არის მე-20 საუკუნეში საკმაოდ ესეთი მყიფე, არამკაფიო და ჩემთვის ზღვარი ისტორიასა და პოლიტიკურ მეცნიერებას შორის არის იქ, როცა ისტორიული საარქივო დოკუმენტები ხდება საჯარო, ანუ ხო არის რაღაცა გრიფით საიდუმლო ადევს რაღაცა დოკუმენტებს და მე ხდება ამისი განსაიდუმლოება და როცა ისტორიკოსი უკვე არქივებზე იღებს სულ ცნობას და არქივებზე დაყრდნობით იწყებს საკითხის შესწავლას. ანუ ეს შეუძლებელი არის, ვთქვათ, აი ამ
პატივცემ ადამიანებს, რომლებმაც 90-იანი წლების და 2000-იანი წლების საქართველოს ისტორიაზე იმუშავეს, მაგრამ ეს კლასიკურად ისტორია არ არის, იმიტომ რომ არ გვაქვს ჯერ ის საარქივო დოკუმენტები, მაგალითად რო ვთქვათ, ჯერ არ ვიცი, 2008 წლის აგვისტოს ომი რო ავიღოთ, ხო? რა ხდებოდა? ამ დოკუმენტების წვემა? ხო, ამერიკის ვთქვათ, თავრობაში რა ხდებოდა და სიტყვაზე რას ეუბნებოდა ბობ გეიტს, ჯორჯ ბუში ამის თაობაზე, ამისი სტენოგრაფიული ჩანაწერი არ გვაქვს, მაგრამ გვექნება რაღაცა ეტაპის, რაღაცა განსაიდუმლოების შემდეგ, მაგრამ ჯერჯერობით არ გვაქვს. ან თუნდაც ვთქვათ, ჩვენ თავრობაში რა კომუნიკაციები იყო შიგნით, ვთქვათ, რუსეთის თავრობაში რა ხდება. ანუ ისტორიკოსმა ეს ყველაფერი უნდა დაინახოს. ეს არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს პირველი რესპუბლიკის პერიოდის და ჩვენ მე-19 საუკუნეში სხვა დამოუკიდებლობა არ ქონია, ხო? ამიტომ რაღაცა ჩემი ინტერესის საგანი ეს ამიტომ უფრო გახდა. და თან ახლა მე მე-19 საუკუნეების ისტორია ამიტომ მაინტერესებს, რომ აქ დოკუმენტები ბევრი არის. ანუ ვთქვათ, მედიევისტიკაში ყველა ისტორიკოს პატივცემ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი მედიევისტიკაში შეიძლება იყოს 1, 2 ან 3 წყარო და ადამიანებმა შეიძლება რაღაცა დისერტაცია დაიცვან ერთი სიტყვის ინტერპრეტაციის გარშემო რაღაც რა, ну იმის გარშემო ყო ისტორიები. ხო, და აქ ჩვენს პერიოდში, რა ვიცი, ყოველ საათზე რამდენიმე ცნობა შეიძლება გქონდეს. აი ერთ კონკრეტულ საათში რა მოხდა, რამდენიმე ცნობა და ძალიან შეგიძლია რომ ანუ იქ ჩახვიდე, იმ პერიოდში ჩახვიდე, ანუ აი გადაცხოვრდე იქ და იქ ცხოვრები ადამიანივით იმსჯელო იმ პერიოდზე. ხო და მე ვფიქრობ, რომ ეს დარგი ისტორიოგრაფია ახლა არ არის არსად არ შეიძლება იყოს, როცა პროფილური დარგი, ანუ ეს არ არის სიტყვაზე კოკაკოლის საწარმო, რომელშიც რაღაცა ფულს ჩადებ და წლის ბოლოს იცი, რამდენი დახარჯე და რამდენი მოიგე. მაგრამ ისტორია რა თქმა უნდა ინვესტიციას მოითხოვს და ეს პირდაპირ მონეტარული ამონაგები არ აქვს, მაგრამ ისტორია მოქმედებს ცხოვრების ყველა სფეროს. კონკრეტულ მაგალითებს მოვიდან. ჯერ ერთი ერებს სჭირდებათ ისტორია. ანუ national historiography როგორც ასე ერებს სჭირდებათ თავიანთი საწყისების ცოდნა. და ამასთანავე აი ხა ჩვენთან რა უბედურებაც ხდება, ხო? ეს ძირითადად კოლექტიური მეხსიერების მახინჯი კოლექტიური მეხსიერების წყალობით არის. აი მაგალითად რომ ვთქვათ, ხო? რომ ჩვენი აი ეს რაღაცა იდენტობა, აი თანამედროვე ქართველი როგორი არის, ამისი შექმნა დაიწყო 1860-იანი წლებიდან, ამისი თვითრეფლექსია როგორები ვართ ქართველები, მაგრამ ხო, და საბოლოოდ დასრულდა სტალინიზმის პერიოდში. ანუ აი ეს ტიპები, ვინც აი დღეს ხოცობას რასაც ხედავთ რა გარშემო, აი ფოლკლორული ეთნოგრაფიული ქართველობა რო არის მათთვის ქართველობა რო, ანუ ქართველობა არის ღვინო, რაღაცა ფეხბურთი, მამუკა მდინარაძემ იმღერა იმედის პირდაპირ ეთერში ხალხური სიმღერა და ეს რომ თამადის ინსტიტუტი. ხო, რაღაცა რამაზე რომ ბურძგლავთ, ხო? მაგრამ მეორე მხრივ არ გაქვს გრძნობელობა იმაზე რომ ნუ ლავროვი შემთავრობას ააქებს და რაღაცა შეიძლება ეს პრობლემა იყოს, იმიტომ რომ პოლიტიკური ერი არ შექმნა ჩვენგან საბჭოთა კავშირმა ჩვენგან შექმნა რაღაც ფოლკლორული, ეთნოგრაფიული ერი, სადაც რაღაც ფეხბურთის ზეიმი დასაშვები იყო, მაგრამ დამოუკიდებლობის ზეიმი არ იყო დასაშვები, ხო? და ანუ ეს კოლექტიური მეხსიერება რო გვაქვს და ჩვენ ხედავთ, რომ ყოველ კვირას არ გავა, რომ მთავრობამ არ ეცადოს აი ქართული ოცნების ხელისუფლებამ არ ეცადოს ისტორიის გამოყენება, манипуляция ისტორიით. ნუ ახლა ეს ძალიან ტრივიალური გარეჯი საქართველოა ამბავი. რაღაც აი ნუ მე რაღაც აი ივანიშვილის პერსპექტივიდან რო ვთქვათ, ხო? ისინი მაგ კრიპტო მაინინგი მაქვს, ბევრ მილიონ შოულობ, მაგრამ მილიონ ნახევარი გადავიხადე იონე ზოსიმეში და ამითი ტაში ვაკრევინე დანარჩენ საქართველოს. რომ ნუ მაგალითად რაღაც კონსტიტუციაში ჩავწერეთ, რომ რაღაც ჩვენ ეროვნულ ფასეულობას ვიცავთ. ანუ ხელისუფლებები როცა ვერ და არ თავაზობენ რაღაც სოციალურ, ეკონომიკურ განათლების და ასე შემდეგ და სხვადასხვა რეფორმებს, ხო? ნუ იოლი არა იაფი კარტი არის ყველაზე, რომ დაპირდე რაღაცა იდენტობის დაცვას, ამორფულის
ვინიც ის რა იგულისხმება ამ იდენტობაში. ამას დაპირდე და რადგანაც ესეთი გრძნობელობა აქვს საზოგადოებას ამ იდენტობაზე, შემდეგ მოხვიდე ამითი ხელისუფლებაში და არც არაფერი გააკეთო რა, ახლა რაღაც სადღაც წყალი არ გაიყვანო, მაგრამ დაიცვა ეს იდენტობა და შექმნა მტრის ხატი, რომ ვიღაცა გართმევს, რაღაც დასავლეთი გართმევს ამ იდენტობას და შენ ხარ ციხე-სიმაგრეში და აი ამას იცავ, ხო? ანუ ჩვენ რომ სიტყვაზე გამოვლილი გქონდეს, აი ყველა ქართველ, აი საქართველოში მცხოვრებ ქართველს გამოვლილი კონდეს სკოლის დონეზე, არა სამეცნიერო დონეზე, არამედ სკოლის დონეზე, რომ გამოვლილი კონდეს დასავლური ისტორიოგრაფია, ანუ დასავლური ისტორიოგრაფიის სტანდარტებით რო კონდეს ნასწავლი საქართველოს ისტორია, ეს უბრალოდ არ იმუშავებდა აქ. უბრალოდ არ იმუშავებდა და ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ მართალია რაღაცა წლის ბოლოს კოკა-კოლის ქარხანასავით შემოსავალს არ გიწერს ეს ისტორია, მაგრამ დანარჩენ ყველაფერს გიწყვიტავს, ხო? ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ პირველი ახლა თქვენ ახსენეთ ისაუბრეთ ამაზე და მაშინ ხო რეალურად გაქრა რაღაც პირველი რესპუბლიკის მეხსიერება საბჭოთა რეჟიმის მიზანი ეგ იყო რომ გამქრალიყო და ფაქტობრივად მე 90-იანი წლებიდან ახლიდან დაიწყო ამის შენება და როგორ ფიქრობთ დაუშვათ აი ხო ხშირად საუბრობენ ხოლმე იმაზე რომ მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნებს და ჩვენ შორის ეგ არის ერთი დიდი განსხვავება რომ მათ მეტი დამოუკიდებლობის მეტხნიანი ისტორია ჰქონდათ და ამით განსხვავდებოდა ჩვენგან დიდწილად იმ თვალსაზრისით რომ უკეთესად შეძლეს უფრო ევროპულ სახელმწიფო ჩამოყალიბება საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ხო რა პარალელებს ხედავთ 1921 წლის საქართველოსა და დღევანდელ საქართველოს შორის თვალსაზრისით გამოწვევები გავს ერთმანეთს ხო ისე რუსეთთან ჭიდაობა გვიწევს და საკმაოდ დიდი საფრთხის წინაშე ვდგავართ დღეს ანუ შიდა პოლიტიკურ საზოგადოებრივი განზომილება აქ ამ საკითხს აქვს გეოპოლიტიკური განზომილება რაც შეეხება შიდა პოლიტიკურს და თქვა ბალტიის ქვეყნებსაც რომ შევადაროთ იცით როგორ არის ბალტიის ქვეყნებს ჰქონდათ ერთი დიდი უპირატესობა რომ იქ იყო უნივერსიტეტები მაგალითად ვილნიუსის უნივერსიტეტი მე-16 საუკუნეში გაიხსნა თუ სწორად მახსოვს იქ ტარტუს უნივერსიტეტი და ტალინის უნივერსიტეტი და სხვა ანუ იქ წერა-კითხვის ცოდნის დონე საზოგადოება მაშინ 18-21 წლებში უფრო მზად იყო მაგრამ პოლიტიკური ელიტები ჩემი აზრით აქ არ ვიქნები სუბიექტური პოლიტიკური ელიტები ჩვენი ჯობდა 18-21 წლებში ამიტომ პოლიტიკურმა ელიტებმა რიგ საკითხებში უკეთესი მონაცემები დააწერინა პირველი რესპუბლიკის საქართველოს ვიდრე ბალტიის ქვეყნებს ნუ მაგალითად რომ ვთქვათ საქართველოში უფრო ადრე ჩაატარეს საყოველთაო არჩევნები რამდენიმე თვეზე არ აქვს საუბარი მაგრამ იმ პერიოდში ეს თვეებიც მაჩვენებელი არის რა უფრო ადრე ჩაატარეს არჩევნები უფრო ადრე მიიღეს კონსტიტუცია ვიდრე ბალტიის ქვეყნებს მაგალითად საქართველოს უფრო ადრე მიიღო საერთაშორისო აღიარება ვიდრე ლიტვამ მაგალითად ერთა ლიგაში წევრობაზე ჩვენ შეტანილი ქონდა ბალტიის ქვეყნებსაც მართალია არც ერთი არ მიგვიღეს მაგრამ ბალტიის ქვეყნებმა მიიღო 5 ხმა საქართველოს 10 ხმა მიიღო იმიტომ რომ პოლიტიკურმა ელიტამ ჩვენმა კარგად იმუშავა თორსა ქალების ჩართულობითაც მაგხრივ ის ვიყავით რაღაც პროგრესული კი იმიტომ რომ ხო იმიტომ რომ ეს ანუ ჩვენთან მაგალითად რამდენიმე თვით უფრო ადრე მიიღეს ქალებმა ხმის უფლება ვიდრე ამერიკაში და ანუ წლებით უფრო ადრე ვიდრე ბევრ ძალიან დემოკრატიულ ქვეყანაში მაგრამ ეხლა ჩვენ რაღაცა თვითმკვლელობას არ უნდა მივეცეთ და არა თქვენზე არ ვამბობ არ უნდა ვიფიქროთ რომ რაღაცა ჩვენ ქართველები და რაღაცა არა რასასულელია ანუ ეს იყო საქართველოში მოხდა ზემოდან ქვემოთ ანუ პოლიტიკურმა ელიტამ დაინახა რომ ეს არის აუცილებელი ეს ცოტა უტოპისტურიც იყო მაშინ იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ 75% მოსახლეობის იყო წერა-კითხვის უსოდინარი თან იმ დროს არც რადიო არის არც ტელევიზია არ არის ხო ანუ ინფორმაციის გავრცელების საშუალება არის გაზეთი ყველაზე უფრო კითხვადი გაზეთი გამოდიოდა 10000-იანი ტირაჟით ანუ მილიონი ამორჩეველია და ყველაზე კითხვადი გაზეთი არის 10000-იანი ტირაჟით 75% წერა-კითხვა არის ანუ მაშინ რამდენად დემოკრატიული არის ეს არჩევნები ხო როგორ აძლევს რამდენად ინფორმირებული არის ამორჩეველი, ანუ სრულყოფილი დემოკრატია არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ პოლიტიკურ ელიტას მიაჩნია, რომ არა, ეს აუცილებელია, მაინც აუცილებელია, ესე უნდა გავაკეთოთ. აი, დასავლეთის ქვეყნებში ეს ქვემოდან ზემოთ მოხდა, ანუ სუფრაჟისტულმა მოძრაობებმა ქვემოდან დაიწყეს და იმათმა მოიპოვეს. ანუ საქართველოში თუ ამისი ზემოდან ბჭყალებში კაი გაგივიწყოს მოხვევა მოხდა, მიწოდება. აი, იქ კიდე ინფორმაცია გავრცელდა ჯერ პირველ რიგში და მივიდა ხალხი.
ეს და მაგრამ რა ხდება იცით რომ 21 წელს აი ჩვენ ფიქრობთ რომ და სწორად ფიქრობთ რომ დავკარგეთ რაცა ჰიმნი, დროშა, გერბი, ტერიტორიები, დამოუკიდებლობა, მაგრამ ჩემთვის ყველაზე დიდი დანაკარგი არის ის ელიტა რომელიც გაწმინდეს უბრალოდ. ანუ ეს ელიტა 18-21 წლებში არ შექმნილა, ეს ელიტა იქნებოდა 1860-იანი წლებიდან, ანუ ეს დისკურსები, რაც საიმდროინდელ პრესაში ივერია, დროება, თუნდაც მერე კვალი, რა ვიცი, ცნობის ფურცელი, ერთობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ გაზეთებში რომ მიდიოდა ეს დისკურსები ეს დისკურსები ჭედავდა ამ პოლიტიკურ აზრებს და ამ საქართველოს რომ მოსწონთ რომ 1921 წლის კონსტიტუცია რა კარგი იყო და იმ დროინდელი სოფლიოსთვის თანამედროვე ეს რაღაც ერთ დღეში არ დაწერილა კონსტიტუცია ამ კონსტიტუციის აზრები იჭედებოდა 60 წელი ანუ როგორც მე ახლა ამას ვეძახი ამ 1860-იან წლებიდან 1921 წლამდე პერიოდს ვეძახი საქართველოს მეორე ოქროს ხანას პირველი ოქროს ხანა ვიცით დავითის და თამარის პერიოდია და ასე ვთქვათ სიმბოლურად თუ იმ პირველი ოქროს ხანის წერილობითი გვირგვინი არის ვეფხისტყაოსანი ამ მეორე ოქროს ხანის წერილობითი გვირგვინი არის კონსტიტუცია ხო ეს კონსტიტუცია ეს ერთ დღეში არ შექმნილა ანუ ამ ეს აზრები ვითარდებოდა ამ 60 წლის განმავლობაში და ეს პირველი რესპუბლიკა მათ შორის იყო საქართველოს ნაკრები ბევრი მიმართულებით აი რა ვთქვათ ხა როგორც ფეხბურთში რო არის რომ თამაში რო გვაქვს და ეს მამარდაშვილი ყვარაცხელია და ესენ საუკეთესო ფეხბურთელები რო ჩამოდიან ხო რესპუბლიკა რო გამოცხადა ძალიან გაჭირებული სახელმწიფო იყო წერა-კითხვა არ იცის უმრავლესობა 75%, მაგრამ ტიპები ყავს ვიღაცები ელიტის ტიპები რომლებიც სადღაც არიან გაბნეულები მაგალითად რაღაცა მელიქიშვილი ჯავახიშვილი ვიღაცები ჩამოვიდნენ ეს პროფესორები რუსული უნივერსიტეტიდან და გადაწყვიტეს რომ საქართველოში გააკეთონ უნივერსიტეტი მაგალითად რა ვიცი კვენიტაძეები მაზნიაშვილები ჩოლოყაშვილები და სხვაები ჩამოვიდნენ და გადაწყვიტეს რომ გააკეთონ ქართული არმია საუკეთესო ტიპებმა მაგალითად რაღაცა ძმებმა კალკაბაძეებმა გუდიაშვილმა პაულოიაშვილმა ვიღაცებმა გადაწყვიტეს რომ ჩამოვიდნენ და ამეთ დასავლური განათლება აქვს ყველას ხო? იმას შორის იყო მეწარმეები ერთის რომლებიც რაღაცას აკაკი ხოშტარია საქართველოში ჩამოდის ამ დროს ხო? და თუნდაც პოლიტიკოსები, ამ პოლიტიკოსებს სულ საუკეთესო განათლება აქვთ მიღებული ამ ელიტაში, ვინც არის და ანუ ყველა გადაწყვეტს რომ მოდი რა ამ ქვეყანაში ჩამოვიდეთ ახლა და რაღაც კაი დემოკრატია გავაკეთოთ და მე ეს ხალხი 1921 წლიდან ვიდრე 1938 წლამდე იწმინდება, ანუ ზოგს ფიზიკურად კლავენ, ზოგი გარბის ქვეყნიდან აგდებენ, ზოგი უბრალოდ გადმოდის სამსახურში რა, ამაც ბოლშევიკების სამსახურში გადმოდის და რა მოხდა რომ აი 1999-90 წლისთვის როცა უკვე ეს დისიდენტური მოძრაობა დაიწყო საქართველოში, ანუ არავითარი ცოცხალი მეხსიერება არ არსებობს. ანუ არავის არ ახსოვს ის რა იყო, ანუ მოკლეს, ფიზიკურად მოკლეს, გაანადგურეს ეს მეხსიერება ანუ ქაქუცა ჩოლოყაშვილის სურათები რო პირველად გამოიტანეს ხალხი ეს ვინ არის? არ იცოდნენ? ვინ არის ეს კაცი? და საქართველოს დროშა რო გამოიტანეს ეს რა არის? რა დროშა? ანუ არ იცნობდნენ ამას. ჩემი ძალიან საყვარელი ადამიანი, ხელმძღვანელი ვინც იყო პირველი დიმიტრი შველიძე ეს რაღაცას მიყვება ახლა ბატონ დიმიტრი სტუდენტი იყო მგონი 60-იან წლებში და ისტორიის სტუდენტი, ისტორიის ფაკულტეტის სტუდენტია და მეორე კურსზე გავიგეო, რომ 1918 წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობა გამოუცხადებია. ისტორიის მიმართულების სტუდენტზე არის აქ საუბარი რა და ეს რო გავიგეთო, წავედითო და დავლიეთო, აღნიშნეთო რა, ეგ ამბავია, ხო? ანუ ამ დონეზე იყო ეს ამბავი მოკლული. და აი ხა აი პარალელი რო გავავლოთ იმ ბალტიის ქვეყნებთან რო გავავლოთ პარალელი იქ ეს დამოუკიდებლობა შენარჩუნდა 1940 წლამდე და ფაქტობრივად აი წარმოვიდგინოთ 1918 წლიდან 40 წლამდე 22 წელია და ნუ ორი თაობა მაინც გაიზარდა იმეხსიერებით ხო და 1989 წელს როცა დამოუკიდებლობის ბრძოლა იწყება ის თაობა ცოცხალია ხო ცოცხალია ანუ ორი
მოვლენა მინდა შევადარო ერთმანეთს. 99 წელს საქართველოში და ბალტიაში მოხდა ესეთი რაღაც. საქართველოში იყო 9 აპრილი და რო შევხედოთ 9 აპრილის კადრებს, იქ არიან ახალგაზრდები ძირითადად. ანუ მოხუცები ძალიან ნაკლებად არიან. მე არც მახსენდება კადრებში მოხუცები და 99 წელსვე აი მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტის 50 წლის თავის ამბავზე ეგრეთ წოდებული ბალტიური გზა, ბალტიური ჯაჭვი გამართეს, რაღაც 1.5 მილიონი ადამიანი გამოვიდა და ტალინიდან ვილნიუსამდე ჯაჭვში ჩადგნენ. აი ამ ჯაჭვის კადრები არსებობს, მაყურებელს შეუძლია რომ ინტერნეტში ნახოს, რომ დიდი ნაწილი არის მოხუცების ხალხი, რომელიც იქ არის გაზრდილი. მერე პლუს რა მოხდა, იცით რომ ჩვენთან რო შემოვიდნენ 21 წელს, ხო? ანუ ამ 3 წელში ხო რაღაცა თაობა ვერ გაიზარდა რა, იყვნენ ელიტები. 75%-მა წერა-კითხვა არის ეს. ეს ელიტები გაანადგურეს და დანარჩენ წერა-კითხვის უსოდინარ ხალხს ასწავლეს ის იდეოლოგია ჩაუდგას, რაც ჭირდებოდა. აი ბალტიის ქვეყნებში 1940 წელს რომ დაიპყრო საბჭოთა კავშირმა, ეგრევე წმენდები დაიწყო. ელიტები იქაც გაწმიდეს, მაგრამ ამ 22 წლის მანძილზე ეს ასე რომ ვთქვათ, თავისუფლების აზრები, ეროვნული იდეოლოგია მასობრივად იყო გავრცელებული. მეტასტაზებივით იყო გასული, არ ეყო. ანუ ელიტების წმენდა არ ეყო და ხალხში ეს იყო უკვე ჩარჩენილი და შესაბამისი გამოხატულება ამან პოვა 80-იანი წლების ბოლოს. ანუ ჩვენ რომ შევადაროთ, აი პირველი რესპუბლიკა აღმოცენდა მეფის რუსეთის ნანგრევებზე. მეფის რუსეთი იყო დასავლური სახელმწიფო. მე არ მომბრო რაღაცა დემოკრატიული და კარგი და საყვარელი, იყო იმპერია. მაგრამ თვისობრივად, ანუ თავისი პერიოდის იმპერიების ტიპის სახელმწიფო იყო დასავლური იმპერია, იყო კულტურულად, პოლიტიკურად, გეოპოლიტიკურად, განათლების სისტემით დასავლური სახელმწიფო იყო. მეფის რუსეთის იმპერიაში კანონმდებლობა დისკრიმინაციული იყო და რეპრესიული, მაგრამ თავისუფალი სასამართლო იყო. ანუ პოლიტიკური საქმეების მოგება ხდებოდა მეფის რეჟიმის წინააღმდეგ პოლიტიკური პატიმრების მიერ. და აქედან გამომდინარე პირველ რესპუბლიკას გადმოყვა თავისუფალი სასამართლო. პირველ რესპუბლიკაში იყო თავისუფალი სასამართლო. ჩვენ ყველაზე მეტად დღეს რა გვიჭირს? თავისუფალი სასამართლო გვიჭირს, არა? აი 91 წლის საქართველო უკვე შეიქმნა საბჭოთა იმპერიის ნანგრევებს. ეს არის უბედურება. მათ შორის საბჭოთა იურისპრუდენციაზე პირველ რიგში. კი ბატონო, ეს არის უბედურება და ჩვენში ეს სოციალური მეხსიერება არ ყოფილა. ბალტიელებში ეს ამბავი იყო, ეს სოციალური მეხსიერება და აი ამ ბევრ უბედურებას ამიტომ ააშორეს თავი, რომ იქ საბჭოთა მართლობის დროსაც არსებობდნენ თავისუფალი ადამიანები. იქ თავისუფლებისთვის ბრძოლა, აი მაგალითად რო აღარაფერი დარჩა, გვარი აღარ მახსოვს იმ კაცის 1970-იან წლებში კაუნასის ცენტრში გამოვიდა ლიტვაში კაცი და თავი დაიწვა ლიტვის დამოუკიდებლობის მოთხოვნით. ანუ ეს რაღაცა ფანატიზმი ეს იყო იქაც. ახლა ჩვენში დისიდენტობა არა ცოცხალი მეხსიერებით, არამედ რაღაცა ისტორიის წიგნების კითხვით განვითარდა, ვიდრე ამ ცოცხალი მეხსიერებით. ამიტომ ეს განსხვავებები არის ჩვენსა და ბალტიელებს შორის და ჩემი აზრით აი ის 22 წელიანი ლუფტი ჩვენც რომ ქონოდა როგორც ბალტიელებს, დღეს სხვა ტიპის სახელმწიფო ვიქნებოდით და საზოგადოება, მაგრამ გეოპოლიტიკურად თუ შევხედავთ აი ამ მსგავსება განსხვავებებს, რასაკვირველია ძალიან მსგავსი არის, ძალიან ხوار გამიგრძელდა. არა, პირიქით, სიამოვნებით. ჩაგეკითხებით თუ რა მეკითხონ? კი ბატონო, გეოპოლიტიკურად ძალიან მსგავსი არის. ანუ 1918 წელს მარტო საქართველო კი არ დაიბადა. მსოფლიო ომის მსვლელობისას და ბოლოს იმპერიები დაინგრნენ და დაიბადა ბევრი ერი სახელმწიფო. ანუ Age of Empires, რასაც ერქვა იმპერიების ერა, ჩაანაცვლა ერმა სახელმწიფოებმა, ანუ ნაციონალიზმმა გაიმარჯვა, ну, თუმცა ეს ტრიუმფი ერთიანი არ ყოფილა, ხო? მერე ხდება ზოგის რეკოლონიზაცია ხდება, მაგრამ მერე ეს დეკოლონიზაციის პროცესი გრძელდება და ну რაღაც საბოლოო დეკოლონიზაციას ესე იგი საბოლოო დეკოლონიზაცია ბრიტანეთის იმპერიის, საფრანგეთის იმპერიის ხდება 1960-იან, 70-იან წლებში. რუსეთი არის ბოლო იმპერია,
რომელსაც დეკოლონიზაცია არ განუცდია. აი ახლა უკრაინაში რაც ხდება, რუსული პერსპექტივით ეს არის რეკოლონიზაციის ომი. ჩვენი და უკრაინული პერსპექტივით ეს არის დეკოლონიზაციის ომი. ეს დეკოლონიზაციის ომები რაღაცა რუსეთის ექსკლუზივი არ არის, ხო, სიტყვაზე დეკოლონიზაციის ომი საფრანგეთს ქონია ალჟირში, თქვათ აი ამ განდისტურ მოძრაობასთან ბრიტანეთს ქონია შეტაკება ინდოეთში, ანუ ეს გასაგებია, ეს ისტორიის ნორმალური ტრაექტორია არის, მაგრამ ეს რუსეთში არ დამთავრდა ჯერჯერობით. ანუ 18 წელს რუსეთის იმპერია ინგრევა, საქართველო ხდება პოსტკოლონიური ტრანზიციული ქვეყანა, მთელი ამ თავისი ქაოსით, რევოლუციით, უბედურებით რაღაცა და 21 წელს ხდება რეკოლონიზაცია ხელახალი. ანუ საქართველოს 18-21 წლებში ვერ მოახერხა რაღაცა დიდი სისტემის ნაწილი გამختارიყო. ანუ საქართველოს იყო ის აი ამ ნაცრისფერ ზონაში მყოფი ქვეყანა 18-21 წლების საქართველოს, რომელიც ვერ გახდა ინსტიტუციური დასავლეთის ნაწილი, ამ შემთხვევაში ვთქვათ, ანტანტის ხელდებული ან ერთა ლიგის წევრი, მაგრამ არ უნდოდა რეინკორპორაცია იმპერიაში, ხო? და ეს რუხი ზონა დიდხანს ვერ გაგრძელდება, სამდამო ვერ იქნება. და შესაბამისად, იმპერიამ რეინკორპორაცია გააკეთა 1921 წელს. საქართველოს ისტორია 1991 წლიდან ვიდრე დღემდე ასევე რუხი ზონის ისტორია არის. ხო, რომ ანუ ვერ ვინტეგრირდით ამ ინსტიტუციურ დასავლეთში და არ გვინდა ამ რუსეთში რეკოლონიზაცია, რეინკორპორაცია და ეხლა რუსეთმა რეკოლონიზაციის ომი დაიწყო და აი ამ უბედურებაში ვართ ახლა. ამ თვალსაზრისით რასაკურველია ისტორია მეორდება, შეიძლება ამის ფორმა იყოს სხვა, რომ მაშინ მაგალითად მოვიდნენ და დაარჩეს საბჭოთა დროშა. სახელმწიფოებით სხვა ფორმით იყო ხარ როგორც აღნიშნეთ უკვე და მაგ დიდი განსხვავება არის. პრინციპში ხო შეგვიძლია იმასაც დავაბრალოთ, რომ ანუ რაღაცა იმ პერიოდში პირველი მსოფლიო ომის შემდგომ გადაღლილი იყო ეს ქვეყნები თუ როგორ შეგვიძლია უწოდოთ, ან უფრო მეტად იზოლაციონისტურ პოლიტიკაზე ფიქრობ და დიდი ბრიტანეთი მაგალითად ჩვენ ხო ვის გვაქვს წყაროები ნანახი რომ რაღაც დიდი ბრიტანეთი ხარს გვიჭერდა თუმცა მაგალითად სამხედრო დახმარებას ვერ გაგვიწევდა ხო US კოტის წერილები რო ახსენეთ როგორ ფიქრობთ რა იყო მთავარი ფაქტორები მან და ანუ რატო უფრო დიდი დოზით რატო არ ერეოდნენ ილჩე ახლანდელსაც შეგვიძლია ვისაუბროთ მაგრამ მაშინ განსაკუთრებით მაგალითად გერმანია წაგებული სახელმწიფოს როლში იყო ხო პირველი მსოფლიო ომის შემდეგ და თუმცა ისინი არ მხარდაჭერას იდეაში გვიცხადებდნენ მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც სიმბოლური გამოდიოდა ხო ეს მხარდაჭერა ანუ თავიდან ხო საერთოდ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა გერმანიის მხარდაჭერით. ახლა 1918 წლის საერთაშორისო სამართალი არის, რა ვიცი, სადადედამიწასავე დღევანდელობისგან განსხვავებული. ანუ მაგალითად, ნუ დღეს ხო ფორმალურად მაინც რაღაცა სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა არსებობს საერთაშორისო სამართალში, ხო, რომელიც რაღაცა გაეროს დონეზე ინსტიტუციონალიზებული არის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. მაშინ, ანუ აი ამ პირველი მსოფლიო ომის სრულობის სოფლიოში და ამ ომის სრულობისას გამოცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა დამთავრებული არ იყო ეს ომი. ფორმალურად დიდი სახელმწიფოს მიერ პატარის დაპყრობა არის ლეგალური. ანუ შენ ვერ დაიჩივლებ, რომ მან დამიპყრო და ამიტომ მას უფლება არ აქვს რატო დამიპყრო. ამას ვერ ანუ ძლიერია დაგიპყრო და ანუ რეალიზმი დომინირებს, ამას რეალიზმი ქვია საერთაშორისო ურთიერთობებში, რეალიზმი დომინირებს საერთაშორისო ურთიერთობებში, ხო? და ანუ რო შევხედოთ ახლა 1914 წლის მსოფლიო რუკას რო შევხედოთ დღეს ხო არის დაახლოებით 200 ქვეყანა და მაშინ არის 44 თუ 42 ქვეყანა არის ანუ იმპერიების მსოფლიო არის რა განსაკუთრებით ევროპის კონტინენტზე ძალიან ცოტა არის პატარა სახელმწიფო და ორი გზა იყო პატარა სახელმწიფოს რო ეარსება მაშინ ერთი თუ ამის ნაწილი გამხდარიყო ანუ არა თუ დიდი სახელმწიფოები გადაწყვეტდნენ რომ აი მაგალითად ბრიტანეთმა და საფრანგეთმა გადაწყვიტეს რომ ბელგია გვინდა რომ იყოს დამოუკიდებელი სახელმწიფო. იმიტომ რომ რაღაცა ასლიანი ომი ქონდა ერთმანეთთან ბევრი ვეომეთ და ეს ბელგია არის ერთ პლატფორმი რომ ამ ბელგიით ვესხმით თავს ერთმანეთს რა და მოდი იყოს ეს დამოუკიდებელი რომ ერთმანეთს აღარ დავესხათ თავს რა. ნუ ახლა საქართველოს და კავკასიის შემთხვევაში რა იყო ახლა თურქეთი და რუსეთი ვერ თანხმდა ოსმალეთი და რუსეთი ვერ თანხმდებიან რომ ეს დამოუკიდებელი უნდა იყოს ეს ტერიტორია. ეს არის რაღაც საბრძოლო ველი, ანუ ყველაზე მეტი აქ იომეს, ბალკანეთში და აქ
ამაზე ვერ დავხვდები და მეორე ვარიანტია რომ როცა დიდი სახელმწიფო ეგრეთ წოდებულ sponsorships ამ ფარველობას უწევს თავისი ინტერესების გამო პატარა სახელმწიფოს. ანუ ამის მაგალითი შეიძლება იყოს როგორ დაეხმარა რუსეთი საბერძნეთს და საბერძნეთს, სერბეთს, ბულგარეთს ოსმალეთისგან დამოუკიდებლობის გამოცხადებაში. რატო დაეხმარა? იმიტომ რომ პირდაპირ საზღვარი რუსეთს არ აქვს ამ ბალკანეთთან რომ დაიპყროს. უნდა ოსმალეთის დახმარება და ოსმალეთს ასუსტებს ამათი დამოუკიდებლობის გამოცხადებით, ხო? და ანუ რუსული ძალით, ასე რომ ვთქვათ, ესენი იბრძვიან და აცხადებენ დამოუკიდებლობას, ხო? ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს როლი ითამაშა გერმანიამ. ანუ გერმანიამ შემოგთავაზა, რომ იცი ჩვენ დაინტერესებული ვართ, გერმანიას თავისი ინტერესები ჰქონდა და გერმანია იყო პრინციპში ისტორიაში ერთადერთი დასავლური სახელმწიფო 1918 წლის გერმანია, რომელიც მზად იყო სამხედრო ძალით დაეცვა საქართველოს დამოუკიდებლობა და მისთვის რამე რუსეთთანაც ეღუმა. გერმანია დაამარცხდა ამ ომში და შემდეგ გერმანელებს ანაცვლებენ ბრიტანელები ხო საქართველოს ტერიტორიაზე. ხო ბრიტანეთში რა ხდება? მართალი ხართ რომ ანუ 4 წლიანი ომი იყო ძალიან დამღლელი. 4 წელზე მეტიც კი გაგრძელდა ეს ომი, ძალიან დამღლელი იყო ეს ომი, მილიონობით ადამიანი დაიღუპა, ეკონომიკები ჩამოიქცა, ბევრი ტრანსფორმაცია მოხდა და ნუ ჩვენ ვართ რაღაც სადღაც. ხო, მაგრამ ახლა ამ ბრიტანეთშიც ერთგულმნიშვნელოვანი პოზიცია არ არის. ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო ლორდი კერსონი. ხო, მახსოვს ამაზე პოსტიც გეწერა. რომელიც ამ ინდოეთის მეფის ნაცვალი იყო თავის დროზე და აღმოსავლეთის საკითხით დაინტერესებული კაცი იყო და ფიქრობდა რომ ბრიტანული აღმოსავლეთის იგივე სპარსეთის დაცვის საუკეთესო საშუალება არის თუ კავკასიონის ქედზე გავაჩერებთ რუსეთს, ხო? მეორე მხრივ აი ჩერჩილს და ჩერჩილის სამხედრო მინისტრი იყო მაშინ ამ დღევანდელი ტერმინით თავდაცვის მინისტრი. ფიქრობდა რომ ანუ რუსეთი ძველი ფორმით უნდა აღდგეს, ან ბოლშევიკები უნდა ჩამოაგდოთ, მაგრამ იმპერია უნდა აღდგეს, რუსეთის იმპერია, პატარა ერების არსებობის არ სჯეროდა. ან მაგ დროს ახლა ვილსონის ერთად თვითგამორკვევის პრინციპი, ამერიკის პრეზიდენტი ვილსონის ერთად თვითგამორკვევის პრინციპი, 14 პუნქტი ვილსონის, ერთა ლიგა, ესენი ყველაფერი გამოცხადდა და ანუ საერთაშორისო ურთიერთობებში ხდება იურიდიული ცვლილებები ხდება რა, ანუ უკვე სუვერენიტეტის და თვითგამორკვევის თემები შემოდის, მაგრამ ჯერის ძველი ინერცია დომინირებს, ძველი აი ამ იმპერიული ინერცია დომინირებს და უმრავლესობას პოლიტიკური ელიტებისა, იმპერიების პოლიტიკური ელიტებისა პატარა სახელმწიფოების არსებობის არ სჯერა. ამიტომ კერძონი ვერ იგებს შიდა ომს აი მინისტრთა კაბინეტის შიგნით, ბრიტანეთის მინისტრთა კაბინეტის შიგნით, კერძონი რომელიც ჩვენ დამოუკიდებლობის მომხრე იყო, მარცხდება სამხედროებთან. ეს იყო ერთი მიზეზი და მეორე მიზეზი იყო ის რომ ჩვენ საკმაოდ აღმოსავლეთით ვიყავით განსხვავებით ეს სიტყვაზე ბალტიის ქვეყნებს და პოლონეთს და ფინეთს ჰქონდათ ფუნქცია საერთაშორისო ურთიერთობებში. ანუ ეს ძალიან არასწორი არქიტექტურით დაალაგეს ფრანგებმა და ბრიტანელებმა ეს ამბავი, მაგრამ ნუ ესეთი ილუზია ჰქონდათ რომ რამე რუსეთი და გერმანია რევანშისტულად შეკავშირდებიან ერთმანეთს და მე ერთად დაგვარტყავენ, ამიტომ ესე როა შეკავშირდნენ შუაში უნდა რაღაცა სახელმწიფოების ჯაჭვი უნდა გავაკეთოთ შუაში, სამი ბალტიური ქვეყანა, ფინეთი და პოლონეთი, რომელიც აი ამ კავშირს შეაკავებს რუსეთის და გერმანიის კავშირს შეაკავებს. ხო, ანუ ახლა ლიტვა რო ამ კავშირის შემკავებელი არ იყო ეგ დასანახი, ხო? და რა ქნეს მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტით 29 წელს რუსეთი და გერმანია შეთანხმდნენ, რომ აი ეს ბუფერი რომელიც ანტანტამ შექმნა, ეს ბუფერი გადაეყლაპათ. ანუ გადაენაწილებინათ ერთმანეთში, ხო? მაგრამ, ნუ 1920 წელს, 18 წელს, 19 წელს, 20 წელს იფიქრეს, რომ აი ეს ბუფერი მნიშვნელოვანია. ამიტომ ამ საერთაშორისო ურთიერთობებში და ევროპის კონტინენტისთვის აი ამ ბალტიელების, პოლონელების და ფინელების დამოუკიდებლობას მნიშვნელობა ჰქონდა. ვიდრე კავკასიის რეგიონი. კავკასია ბევრად უფრო შორს არის. ეხლა ამ კავკასიას რა ფუნქცია შეიძლება ქონოდა ბრიტანული აღმოსავლეთის დაცვისა? ბრიტანული აღმოსავლეთის დაცვას ემხრობოდა კერძონი. კერძონმა წააგო თავისი შიდა ბრძოლა ბრიტანეთის მინისტრთა კაბინეტის შიგნით. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც იყო, რაც დღესაც გვაწუხებს, ხვალად შეგვაწუხებს, არის ის, რომ პატარა სახელმწიფო საერთაშორისო ურთიერთობებში ვერ ოპერირებს მარტო. ანუ საქართველოს საერთაშორისო ურთიერთობებში გნებავთ გეოპოლიტიკურად, გნებავთ
ეკონომიკურად ვერ არის ცალკე აღებული ფაქტორი. ანუ აქ გნებოთ ამას პაკეტური მიდგომა დავარქვათ, გნებოთ გეოპოლიტიკურ რეგიონალიზმი დავარქვათ, ხო? აი მაგალითად ახლა როგორ წარმოგვიდგენია სცენარი, რომ ესტონეთი შედის ნატოში და ლატვია და ლიტვა არ შედიან, ხო? შეუძლებელია. ან სიტყვაზე ბულგარეთი შედის ნატოში, მაგრამ რუმინეთი არ შედის. ანუ ეს ამ გაფართოებებს რო ხედავთ, სულ ეს რეგიონალურ პაკეტურად ხდება ეს გაფართოებები, ხო? და საქართველოს მაშინაც მნიშვნელოვანი იყო და დღესაც მნიშვნელოვანი არის სულცერი აზერბაიჯანთან ერთად, იმიტომ რომ ერთიანი საზღვარი აქვს რუსეთთან, ერთიანი სატრანსპორტო კორიდორი არის, ეს ნავთობსადენი იქნება, რკინიგზა იქნება, ტვირთბრუნვა იქნება, ხო? ამათ ერთად აქვს უსაფრთხოების და ეკონომიკური თვალსაზრისით მნიშვნელობა. და ამ კავკასიის შიგნით არის რაღაცა კრაზანების ბუდე, ხო? რომ ანუ ეს საქართველოს და სომხეთმა იომეს, სომხეთის და აზერბაიჯანის ომი არ გაჩერებულა მთელი ამ 18-20 წლების მანძილზე. საქართველოს და აზერბაიჯანს არ უომიათ, მაგრამ შეუთანხმებელი ტერიტორიები აქვს, ნუ უბედურება ხდება რაღაცა და ეს არგუმენტს ანუ ყველა ჩვენი დამოჩვენთ დამოკიდებულს ყველა მხარდაჭერ გვეუბნებოდა, რომ ან კონფედერაცია შექმნით ამ კავკასიაში, ან ესე იგი ამ საბაჟოები გააუქმეთ და ანუ ეს ტვირთბრუნვის შეუზღუდავი მოძრაობა იყოს, შეთანხმდით რომ არიომებთ ტერიტორიები და ანუ ყველა მომხრე ამას გვეუბნებოდა, ხო? და სკეპტიკოსები კიდე რას აწვებოდნენ რა, ანუ ვისაც არ უნდა და თქვათ რომ რესურსები დაეხარჯა კავკასიის დამოკიდებულობისთვის, რომ ნუ შეხედეთ ახლა ეს კრაზანების ბუდე არის, ამათ ანუ ამ აქ ხელის ჩაყოფა არ ღირს, იმიტომ რომ ჩვენს დავკბენენ ესენი და მოდი დავანებოთ თავი რა და რა მოხდა რეალურად. ანუ აი ძალიან ტრივიალური ისტორია რა. როგორ დაიპყრო რუსეთმა კავკასია. ანუ თვითონ კერძონიც ამბობდა და ძალიან ცნობილი ამბავი იყო ის, რომ თუ რუსეთი კავკასიონის ქედს გადმოლახავდა და ჩამოვიდოდა, თქვათ აზერბაიჯანში, მერე საქართველოსკენ და სომხეთისკენ მას ვერ შეყავებდნენ რა. და 1920 წლის აპრილი არის, სომხებმა ყარაბაღში გააკეთეს აჯანყება, მერე შეიყვანეს ჯარები, აზერბაიჯანო მთელი თავისი ჯარები ბაქოდან გადმოიყვანა, შეიყვანა ყარაბაღში, ბაქო არის სრულად დაცლილი და დაუცველი, ჯარი იქ აღარ არის, ხდება სახელმწიფო გადატრიალება ბოლშევიკური, ორჯონიკიძე რკინიგზით ჩამოდის დაღესტნიდან ბაქოში, ტყვის გაუსროლად იკავებს ბაქოს და დამთავრებულია საქმე, როცა ეს სომხეთის და აზერბაიჯანის ჯარები ერთმანეთის პირისპირ დგანან, ხო? ანუ ესე დაეცა აზერბაიჯანი, მერე სომხეთი ასევე უბრძოლველად ჩაბარდა რუსეთს. და ნუ რჩება ეს საქართველოს მარტო აღარავის აღარ აინტერესებს. ანუ არც ეკონომიკურად ხარ მომგებიანი, არც საინტერესო ხარ, არც სიცოცხლის უნარიანი ხარ, არც თავდაცვა აღარ შეგიძლია, ხო? ანუ რეგიონალიზმი ვერ შედგა. და ჩვენი პრობლემა დღემდე ეს არის. მე პირდაპირ ვამბობ, რომ საქართველოს და აზერბაიჯანს ბოლო 20 წლის მანძილზე რომ ქონოდათ ერთიანი, ანუ ეკონომიკური კავშირი ძლიერია, ხო? ახლა აზერბაიჯანი თავის ნავთობს და გაზს საქართველოს გარშე ვერ გაყიდეს, რკინიგზით ვერსად ვერ გავა, ჩვენ გარეშე ჩვენი პორტები ჭირდება, ყველაფერი ჭირდება ჩვენი, ანუ ეს ეკონომიკური კავშირები არის, მაგრამ ამასობაში საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარი 4 წელია ჩაკეტილია უკვე, 5 წელია ჩაკეტილია უკვე. მაგალითად ის რომ ჩვენ საერთო საგარეო პოლიტიკური ხედვა და უსაფრთხოების არქიტექტურა ერთიანი არ აგვაქვს ჩვენ და აზერბაიჯანს. ანუ სიტუაცია ბოლო 20 წლის განმავლობაში რომ ჩვენ და აზერბაიჯანი ყოფილიყავით ერთნაირად დემოკრატიული ქვეყნები და ჩვენ რომ ქონოდა ერთიანი მისწრაფება ნატოსკენ და ევროკავშირისკენ, ჩვენ დასავლეთისთვის 1000 ჯერ უფრო საინტერესოები ვიქნებოდით დასავლეთისთვის ვიდრე ახლა და მე მართლა არ გამოვრიცხავ ყოველგვარ ჰიპერბოლის გარეშე რომ ჩვენ შეგვესწრო ნატოში და ევროკავშირში, იმიტომ რომ ბევრად უფრო დაჩქარებული იქნებოდა დასავლეთის მხრიდანაც. ქმედებები, აი საქართველოს რაღაცა მოწყვეტილი არის რა. საქართველოს სომხეთის შემთხვევაში რა ხდება? ანუ იქიდან გამომდინარე როგორი ტიპის სახელმწიფოც არის ალიევის აზერბაიჯანი, რამდენად შესაძლებელია, როგორ წარმოგიდგენია მაგის განხორციელება და აი საქართველოს და სომხეთის შემთხვევაში უფრო გამოსვლადი ხო არის ეგ ამბავი თუ მანდაც რთულად გვექნება? ხო, ეხლა რა ხდება? ანუ ეს ამბავი რომ ანუ საქართველოს და აზერბაიჯანი გლობალურ პოლიტიკაში წარმოადგენენ ერთ სხეულს. ანუ გვინდა თუ არ გვინდა, ეს ჩვენ არ გადაგვიწყვეტ, ეს გადაწყვეტა გეოგრაფია. გეოგრაფია არის ასეთი. პირველი რესპუბლიკებისას დროსაც ასე იყო, ახლაც ასე არის.
ან საქართველოს უნდა ჩაეთრია აზერბაიჯანი დემოკრატიზაციისკენ და ვთქვათ აი როცა ვარდების რევოლუცია მოხდა სააკაშვილს ჰქონდა მაშინ ალიევი ახალი გამხდარი იყო პრეზიდენტი და სააკაშვილს ჰქონდა რაღაცა ყრუმცდელობა რომ რაღაცა რევოლუციური პროცესები წაეხალისებინა აზერბაიჯანში მიხვდა რომ ის ხარ გამოვიდოდა და ნუ ალიევთან დაალაგება გადაწყვიტა პრაქტიკულად ეს არ არის შესაძლებელი, განსაკუთრებით ყარაბაღის მეორე ომის მოგების შემდეგ ალიევის მხრიდან და ყარაბაღის სრული ინკორპორაციის შემდეგ და ახლა არის პირუკუ პროცესი, ანუ ალიევი ცდილობს რომ ავტორიტარიზმში ჩაითრიოს საქართველო, ანუ საქართველოში თუ არ არის დემოკრატია, აზერბაიჯანში ავტოკრატია ბევრად უფრო უსაფრთხოდ არის. ასეთ შემთხვევაში, ხო? ამ პროცესს ვადევნებთ თვალს, ამიტომ არის რომ ალიევი ძალიან მხარს უჭერს ქართულ ოცნებას, ანუ ყველამდე არის დაინტერესებული მათი მხრიდან ავტორიტარიზმის გაფორმებით. ხო და ანუ ეს ახლა არარეალისტური არის თქვათ აზერბაიჯანთან მიმართებით, მაგრამ მაინც უნდა ვიცოდეთ რა არის იდეალური ქართული სახელმწიფოსთვის და ქართული დემოკრატიისთვის. რაც შეეხება სომხეთს, სომხეთი საქართველოს გარშე ვერ იარსებებს. ნუ ახლა რუკას რო დავხედოთ, აზერბაიჯანთან ჩაკეტილია, თურქეთთან ჩაკეტილია, ირანთან სამხრეთისკენ მიდის ხოლო აი ევროპასთან, რუსეთთან კავშირისთვის სომხეთს არჩევანი არ აქვს, ხოლო ერთადერთი არჩევანი შეიძლება იყოს საქართველო. მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ვთქვათ საქართველოსთვის ამდენად სასოცხლო, ანუ საქართველოს სასოცხლო მნიშვნელოვანი არის აზერბაიჯანის ვთქვათ ენერგორესურსები. სომხეთისთვის ჩვენ ვართ, მაგრამ აი ჩვენთვის სომხეთი რამდენად არის, ანუ ჩვენ და სომხეთი რამდენად ანუ მნიშვნელობის არ არის რაც აზერბაიჯანი იქნებოდა ჩვენთვის. საქართველო, ხო, ანუ იმიტომ რომ სომხეთიდან ანუ საქართველოს სომხეთიდან მერე სად მიდიხარ? ანუ ასაკეთებ, ხო? მერე იკეტება უბრალოდ, მერე ანუ თუ თქვა დასავლური პერსპექტივით შევხედავთ ამას, ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ დასავლური სამყაროს წევრები ვიყოთ, სიტყვაზე საქართველო და აზერბაიჯანი თუ არის ერთიანი სისტემის ნაწილი, ისინი ერთიანად იცავენ თავს რუსეთისგან და წვდომას აძლევენ დასავლეთ ცენტრალური აზიის ბუნებრივ რესურსებზე, ხო და ამ ტვირთებზე რაც იქიდან მოდის. რაც შეეხება სომხეთს, ხო, ახლა ირანი არის ჩაკეტილი ქვეყანა, სანქცირებული ქვეყანა, დასავლეთ იქიდან გაზ და ნავთობს არ ყიდულობს და ანუ ჩვენ და სომხეთი და რა მე იწყება ჩიხი, ხო? ანუ უსაფრთხოების თვალსაზრისითაც ეს იმ ხელმძღვანელობის არ არის სამწუხაროდ ვამბობ, იმიტომ რომ ბევრად უფრო რეალისტური არის ესეთი რეგიონული პაკეტი შექმნა სომხეთთან ერთად, ვიდრე სომხეთის გარეშე, თუმცა იდეალურ გარემოში სომხეთი, საქართველო, აზერბაიჯანის საერთო პაკეტი იქნებოდა ფანტასტიკური, იმიტომ რომ ნუ ახლა რითი გამდიდრდა, ხო? ანუ ძალიან საბაზისო რაღაცეები რო აუხსნათ მსმენელს, რითი გამდიდრდა ევროკავშირი, ანუ აი საზღვრების წაშლით და თავისუფალი მიმოსვლა, თავისუფალი ხო, აბარა და ხო ჩვენთან, ხო, ნუ რა ვიცი. ანუ წარმოვიდგინოთ ახლა, ეს წარმოვიდგინოთ სიტყვაზე, ანუ რაღაცა პროდუქტს ვაჭრობ, რაღაცა პროდუქტის წარმოება გინდა და ნუ რო შემოდიხარ მხოლოდ საქართველოში. და საქართველოში არის რაღაც 3.7 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. სომხეთში უფრო ნაკლები ცხოვრობს და ნუ საქართველოში და აზერბაიჯანში ცხოვრობს რაღაცა ლამის 10 მილიონი, ხო? თუ არ ნაკლებად. ანუ კავკასია მთლიანობაში არის 17 მილიონი, სამხრეთ კავკასია არის 17 მილიონი მოსახლე, ცალკე აღებული საქართველო არის 3.7 მილიონი. ანუ შენ პროდუქტს 3.7 მილიონი ადამიანში უფრო გაყიდი თუ 17 მილიონ ადამიანში. ანუ შესაბამისად, როცა ამას ეს 3.7-იც მხოლოდ რიცხობად დარჩა სამწუხაროდ. ხო, შეიძლება ნაკლები არის, ხო? და ამას რომ საერთაშორისო ინვესტორის თვალით უყურებ, რო უყურებ, ხო? ბუნებრივია შენ გირჩევნია 17 მილიონიან ბაზარზე შეხვიდრე, ვიდრე 3 მილიონიან ბაზარზე შეხვიდე, ხო? და ეს გვაკნინებს. მაგალითად, აი ტურიზმი რო ავიღოთ, ხო? აი თეორიულადაც გამორიცხული არის ფაქტობრივად, რომ კავკასიაში ჩამოხვიდე და სომხეთ, საქართველო, აზერბაიჯანის ტური გააკეთო. აი მე მაგალითად ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ფინეთის ტური მაქვს სულ რამდენიმე დღეში გაკეთებული. პრობლემა არ არის, გადავდიოდ, სად იწყებოდა საზღვარი, სად მთავრდებოდა, არც კი ვიცოდი, ხო?
და კავკასიაში შეუძლებელია უნდა აირჩიო რომ ან საქართველოს ჩამოდიხარ, ან აზერბაიჯანში ჩამოდიხარ, ან სომხეთში ჩამოდიხარ, ხო? ანუ ესე თავისუფლად ვერ მოძრაობდა. შესაბამისად, ესეთი ტურისტი საერთოდ არ ერჩევს კავკასიას, ჩადის სადღაცა ბალტიის ან რა ვიცი მე, ალპებზე, ან ბალკანეთის ქვეყნებში, სადაც ბევრად უფრო მეტი ქვეყნის და ქალაქის ნახვა შეგიძლია, ხო? ანუ ეს პრობლემა გვაქვს და გარკვევა მანამ, სანამ ეს პრობლემა არ მოგვარდება. ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს მინდა შევეხოთ ისტორიულ კონტექსტზე საუბარი ისეთ მნიშვნელოვანი რომ ძალიან გაგვიგრძელდა, მაგრამ თანამედროვე პროტესტს მინდა შევეხო და მაგის პარალელს ხშირად ამბობთ ხოლმე რომ დღეს თუ ამბობთ ჩვენ რომ ჩვენი თავარი საფრთხე ხარ რუსეთი არის, ერთი მთავარი მონსტრი მტერი ყავს და პოლიტიკურად ხედავთ მოცემულობას, რომელშიც პოლიტიკური დასავლური ოპოზიციური პარტიები რაღაცნაირად ერთად ვერ დგებიან თუ ერთობლივად ვერ ებრძვიან ამ მტერს, ხო? ანუ ეგ მოცემულობა გვაქვს რეალურად სამწუხაროდ. მაგ თვალსაზრისითაც არის ხო პარალელი იდეაში იმ პერიოდზე, იმიტომ რომ ერთის მხრივ იყო რაღაც მენშევიკების მთავრობა, მეორეს მხრივ იმპერიალისტები და კონსერვატორები და უპირისპირდებოდნენ ბოლშევიკებს, ხო? ანუ მაგ თვალსაზრისით რა პარალელებს მაშინაც ვერ მოხერხდა ეს რაღაცნაირად თუ რაიმე აზრი ექნებოდა, მაშინ დაუშვათ მათ ერთობას მტრის წინააღმდეგ და დღეს როგორ უყურებ მაგ პროცესს. ხო, რადგან თქვენ ისტორიკოსი არ ხართ, თუ არ მიწევთ ტერმინს გავასწორებ, ანუ მენშევიკები იყო სოციალ-დემოკრატები, ხო? ანუ მენშევიკები იყო დეროგატორი როგორ არის, კნინობითი, ან ბოლშევიკები, კნინობით სახელად ანუ ეს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების მერე შექმნა საქართველოს სოციალ-დემოკრატიული პარტია ამ ხალხმა და იყვნენ ქართული სოციალ-დემოკრატები. ეხლა არ შეხება პარტიებს რა. საქართველოს დამფუძნებელი კრების სტომის ოქმების 8 ტომი არის, არსებობს 8 ტომი და იქ ჩვენ შეგვიძლია ჩავხედოთ დებატებს. ანუ იქ იყო ოპოზიცია, ანუ მართალია სოციალ-დემოკრატებმა მოიგეს 83%-ით და ჯერ 109 შემდეგ შეამცირეს და 106 დეპუტატი ყავდათ 130-დან. ანუ აბსოლუტური უმრავლესობა ჰქონდათ. და რამდენიმე მაგალითს მოვიყვან, თუ რამდენად განსხვავებული იყო. ანუ ჩვენ რო ვამბობთ, რომ ის სახელმწიფო შეიქმნა რუსეთის იმპერიის ნანგრევებზე, რომელიც იყო დასავლური იმპერია, ანუ აი ეს ძალაუფლების მონოპოლიზაციისკენ მისწრაფება არ ყოფილა იქა. განსხვავებით აი ახლა პოსტსაბჭოთა საქართველოსთან, სადაც თქვა ერთი საბჭოთა ხელისუფლება არის და ანუ ეს მე მეტი არაფერი არ ვიცი. ეხლა იქ რა ხდება? აი მაგალითად 19 წლის თებერვალში გაიმართა დამფუძნებელი კრების აიგივე პარლამენტის არჩევნები, სადაც სოციალ-დემოკრატებმა მიიღეს 83%, პარლამენტის თავმჯდომარედ აირჩიეს კალო ჩხეიძე, კალო ჩხეიძე ევროპაში წავიდა პარიზის კონფერენციაზე საქართველოს წარმომადგენლად, პარლამენტის თავმჯდომარის მოვალეობას ასრულებს მისი მოადგილე და მისი თანაპარტიელი ალექსანდრე ლომთათიძე და პარლამენტი მუშაობს 3 თვე და 3 თვის თავზე მეგობრულ წერილს, ანუ ოფიციალურ რეპორტს კი არა, მეგობრულ წერილს, აი რა გავაკეთეთ ამ 3 თვის მანძილზე, ამას წერს ლომთათიძე თავის თანაპარტიელ და მეგობარ ჩხეიძეს და ამ წერილში ძალიან თვითკრიტიკული არის და ბევრ თვითკრიტიკას შორის ერთ რამეს ამბობს, რომ ჩვენს მუშაობასო ძალიან ადუნებსო უოპოზიციობაო, ანუ ოპოზიციაო არისო სუსტიო პარლამენტშიო. და ნუ ესე იგი 19 წლის თებერვალში ყველგან ვერ გაიმართა არჩევნები, რაღაცა სვანეთში თოვლის გამო, აფხაზეთში იმის გამო რომ ჯერ სხვა არჩევნები უნდა ყოფილიყო, სამხრეთ საქართველოში რაც ომი იყო და მოკლედ ეს ამბობს რომ იმედი მაქვსო რომ ამ დამატებით არჩევნებშიო ოპოზიცია უკეთეს შედეგს აჩვენებს და მართლა განზრახ არ შეეჯიბრენ ამ დამატებით არჩევნებში ოპოზიციას რომ მათ დაკლებოდათ მანდატები და ოპოზიციას მომატებდნენ. ანუ ეს გაგება რომ ოპოზიცია მნიშვნელოვანია და უნდა არსებობდეს, ეს იყო. ეხლა აი დამატებით რო ვთქვათ, ხო ეგეთი ამბავია რომ რაღაცა 83% რო აიღე, შეიძლება ყველაფერი წაიღო, ხო? ანუ ყველაფერი შენ ხელში იყოს. მაგრამ მაგალითად საგარეო პოლიტიკაში ქონდა სრული დელეგირება. ანუ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლების უმრავლესობა იყვნენ ოპოზიციონერები. რატომ? იმიტომ რომ ამ საკითხზე რომ ჩვენ არ მივდივართ რუსეთში და მივდივართ ევროპაში, იყო კონსენსუსი, რომ ამას პარტიული ნიშა არ ქონდა ამ საკითხს. მე რაღაც წერილები მაქვს, სიგიჟე წერილები მაქვს ნანახი, აი მაგალითად კონსტატირებულს დღევანდელ სტამბოლში, ელჩი იყო გრიგოლ ცხილაძე, სოციალისტ ფედერალისტი და ელჩები მაშინ ძალიან გაჭირვებით ცხოვრობდნენ, ფული არ ქონდა.
და ეს ცხილაძე იხვეწება რომ დამაბრუნოთ საქართველოში, აღარ მინდა ელჩობა, დამაბრუნოთ თბილისში მინდა და სოციალ-დემოკრატი მინისტრი, საგარეო მინისტრი გეგეშკო როგორ ეხვეწება რომ შენი ჭირიმე ცოტა ხანის დარჩი და იყავი ელჩი და რაღაცა ხო? ანუ სხვა პარტიის წარმომადგენელს. სხვა პარტიის წარმომადგენელს ეუნება ამას. ეხვეწება, რასაც ქვია. აი ამ სტომის ოქმებს ამ დიპლომატებისას რო უყურებ, ხო ხელები რო დააფარო, ვერც მიხვდები რომელი პარტიის, ან პარტიები არ ჩანს. ამაში გარდა ამისა, აი უსაფრთხოების საკითხები, აი მაგალითად რომ ვთქვათ, თბილისის პოლიციის უფროსი იყო ოპოზიციური სოციალისტ-რევოლუციური პარტიის წევრი კაცი. თბილისის გარდა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციის უფროსი, დღევანდელი ტერმინით ადმინისტრაციის უფროსი, მაშინ კანცელარიის უფროსი ერქვა, დღევანდელი ტერმინით ადმინისტრაციის უფროსი, იყო მთავარი ოპოზიციური პარტიის, ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის ცენტრალური კომიტეტის წევრი. მაგალითად კიდევ აი უშიშროების აი დღევანდელი სუსი რაც არის, უშიშროების უფროსი, მაშინ საგანგებო რაზმი ერქვა, რომელიც ორგანიზებულ დანაშაულს დასდევს და იმას, რა ქვიან, სახელმწიფოს წინააღმდეგ საბოტაჟს და ბოლშევიკებს და ამ რუსებს. კოსარლომე ზურაბიშვილის ბაბუა, მელქისედეკ-კედია, დედის მამა და ეს კაცი ეროვნულ-დემოკრატების ნათესავი პარტიული კი არ ყოფილა, თან ეროვნულ-დემოკრატების ნათესავია და თან სანამ რევოლუცია მოხდებოდა რუსეთის იმპერიის ჟანდარმი იყო. ანუ 1917 წლამდე ამებს დასდევდა დასაჭერად, ხო? მაგრამ როგორც პროფესიონალი პოლიციელი ისე დანიშნეს აი ამ უშიშროების სამსახურის უფროსად. მაგალითად, თვითონ სოციალ-დემოკრატების ინიციატივით სახელმწიფო კონტროლიორად დანიშნეს ოპოზიციონერი თსუ-ს პროფესორი იყო ფილიპე გოგიჩაიშვილი, ესეთი კაცი, სოციალისტ-ფედერალისტური პარტიის წევრი იყო. სახელმწიფო კონტროლიორი რა არის? დღევანდელი აუდიტის სამსახური რო არის, ანუ კორუფციას ვინც დასდევს, ფინანსურ მაქინაციებს ვინც დასდევს, ის უნდა ყოფილიყო ოპოზიციონერი, რათა ყოფილიყო ეს დაუნდობელი ამ კორუფციის საკითხებში. ამიტომ ეს ძალაუფლების დელეგირება იყო გაცილებით უკეთესი სიტუაცია იყო, ანუ მართლაც არა, რა შედარება არის? აი მაგალითად ახლა რაცა არჩევნების, ანუ ახლა არჩევნები მართლა ახლა რაღაც რევოლუციურ პირობებში რო ტარდება, შეიძლება დარღვევები იყო კაც როგორ არის, მაგრამ აი თავარ ოპოზიციურ პარტიებსაც კი მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება 83% იყო, რაღაცა აი არჩევნები გააყალბდა, რაღაცა, ანუ კულტურა არ არსებობდა, გაგება რომ აი ვაყალბებთ, არჩ რაც ქვია ვაყალბებთ. ანუ ესეთი რაღაცა რომ გააყალბეს, ან გავაყალბოთ, ან რაღაცა ასეთი არ არსებობდა. ანუ უფრო მეტიც რომ ახლა მართალია ეს არ იყო იდეალური არჩევნები, იმიტომ რომ 75% მოსახლეობის წერაკითხვის უცოდინარია და არაინფორმირებული არჩევნებს ატარებს, მაგრამ სკანდინავიურ სტილში იყო, რა თვალსაჩინო, ჯერ ისე სრულად პროპორციული იყო ეს არჩევნები და ბარიერი არ იყო, ბარიერო არჩევნები იყო პროპორციული. მაგრამ აი როგორც სკანდინავიაში რო არის, რომ უბნის გარეთ პარტიები არ იღებენ ბიულეტენებს და რაღაცა კონკრეტული პარტიის ბიულეტენით მიდიხარ და აგდებს შიგნი, ხო, რა. ეგრე იყო ეს არჩევნებიც ჩატარებული. ამიტომ რაღაც აი შედარებაც არ შეიძლება. რა უნდა ქნას დღეს თქვენიანს პოლიტიკურმა კლასმა? და ანუ დასავლურ პოლიტიკურ კლასს გულისხმობ, რა არის მთავარი პრობლემა და რას ვერ ლახავენ? თავი გამოწვევა რა აქვს? რა გვაქვს ამ პროტესტის მიმდინარეობისას? ამ პროტესტის მიმდინარეობის ახლა დღეს პოლიტიკა აღარ არსებობს რა. ანუ შეიძლება პარტიები სადაც იუსტიციის სამინისტროში რეგისტრირებულები არიან და რაღაცა ოფისები აქვთ და ახლა სტრასბურგშიც არიან და ყველაფერი, მაგრამ საქართველოს შიდა პოლიტიკა აღარ არსებობს. ანუ გააუქმეს პოლიტიკა. ხოცებმა გააუქმეს პოლიტიკა. ანუ მათ თქვეს რომ აზრი არ აქვს. თქვენ რას იზავთ? ჩვენ რა კანონს მივიღებთ? ქვეყანას რას უზავთ? არა, დავწერთ იმდენს, რამდენიც გვინდა. ხო, აზრი არ აქვს, ანუ ეს შეჯიბრებათი აღარ არის და იმას გიზავთ, რასაც გვინდა. დაახლოებით ეგეთ რაღაცა გვითხრეს. ამიტომ ერთადერთი პოლიტიკა დღეს არის ქუჩა. ანუ ერთი მხრივ ქუჩა და მეორე უცხოელ პარტნიორებთან კომუნიკაცია. აი ეს არის პოლიტიკის ორადორი პოლუსი, რომელიც დარჩა თუ ეს გააზრებული აქვს პოლიტიკურ პარტიებს, მაშინ და ხვდებით რა ხდება, ანუ რასაც თქვენ ამბობთ, რომ მათ შორის არჩევნებმა აზრი დაკარგა და მნიშვნელობა, იმიტომ რომ რა რიცხვებსაც უნდათ იმას წერენ, თუ კი ამას იაზრებენ, მაშინ რატომ არიან ხომ ხშირად იმ რეჟიმში, რომ რაღაც თითქოს ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა დისკუსიები ერთმანეთთან შეჯიბრობითობა და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და დებატებზე მნიშვნელოვანია რაღაც პოლიტიკურ პარტიების არსის გასაგებად, არაფერი არ არის ხო, მაგრამ
თუ გააზრებული აქვს რომ ჯერ ეგ ეტაპი გვაქვს გადასალახი რომ მივიდეთ არჩევით დემოკრატიამ და რეალური არჩევნები ჩავატაროთ, მაშინ რატომ არიან მაგ პოზაში თქვენი აზრით? რით ვერ გამოვიდნენ ამ საარჩევნო კამპანიის პოზიდან? სიგიჟე არის ეს ცოტა, ანუ რა სიურეალიზმი მგონია. არანაირი პრაგმატული ახსნა არ აქვს. ერთადერთი სულ ემოციურად შემელია ახსნა, რომ როდესაც ანუ რამდენიმე რამე არის. ერთი, რომ ესენი ეს პოლიტიკოსები მოდიან საკუთარი საკმაოდ დამძიმებული წარსული ურთიერთობებით ერთმანეთში და აი რომ ველაპარაკები ხოლმე თუნდაც ლიდერების დონეზე. ანუ რაღაცა რო ლაპარაკობ, რო სტრატეგიული ამბებზე ლაპარაკობ, რო აი ახლა რუსეთის რეკოლონიზაცია მიდის ახლა ამ მეტროპოლის მიერ ამ სივრცის, რომ რა გველოდება, იზოლაცია რაღაცა, მეგობარი აქტი რა სტრატეგიულ საკითხებზე, რომ აი შეიძლება აი ამ შუა ლაპარაკში გითხრან, რომ იმას რაღაცა უთხრა და მე არ მითხრა და ამიტომ და რაღაცა და ნუ გიждები ამ დროს, რომ რა დროს ეგ არის. ემიჯნები. აი რა დროს ეგ არის, რაზე მელაპარაკებით საერთოდ. ხო, ანუ ეს რაღაცა პატარა ისენი, ანუ ერთმანეთში რაღაცა მძიმე იმითი არიან დაკავშირებული, პატარ-პატარა ეგოებით. ეს ერთი საკითხი და მეორე, როცა ანუ გამარჯვებული არ ხარ და ეს ხო მე არ მინდა არ ვარ მომხრე რომ რაღაცა ხა პარტიებს უტყათ და რაღაცა და აი ყველაფერი ამათ დავაბრალოთ და მოდი რა ყველამ ჩავაყენოთ რიგითი და ერთ-ერთი პარტიის ლიდერის პოზიციაში თავი, ну როგორია ამ აღმართზე ფეხბურთის თამაში დავინახოთ, ხო ეს ამბავი. ხო და ანუ ამ ხალხმა ახლა ბევრი დაჭერილი იყო, ბევრი ნაცემი არის, ზოგ ქონებას უდგას საფრთხე. ანუ საბაზისო უფლებების უწევთ ბრძოლა. ოჯახების საფრთხეები აქვთ, ხო? ანუ პირდაპირ დარტყმის ქვეშ არის ეს ხალხი. თან გამარჯვებულები არ არიან, ანუ ჯერჯერობით არაფერი არ გაგვიმარჯვია ისეთი, ხო? და ასეთ ვითარებაში ნერვები ზღალატობთ ადამიანებს. და ანუ არსებული წარუმატებლობის ახლა ადამიანი ხო ეგოისტი არის თავის ბუნებით ახლა რაღაცა ჩემი ბრალია და მე რაღაც ვერ გავაკეთე ეგეთ რაღაცა ხო არსებობს არავინ არ იტყვის და ანუ იმისი ბრალია ანუ აი რესპუბლიკას ვადარებდით ჩვენ და ამ რესპუბლიკას რო შევადაროთ ხო გითხარით ანუ როგორი კონსტრუქციული იყო ურთიერთობა ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის დამოუკიდებლობის პერიოდში აი როცა ოკუპაცია მოხდა 21 წელს რო ემიგრაციაში წავიდნენ აი იქ ერთმანეთს რო გადაეკიდნენ ესენი და რითი დაიწყო ეს გადაკიდება დაიწყო დაბრალებით რომ შენი ბრალია იმის ბრალია დაიწყეს ერთმანეთზე წერა მე ზვავივით აგორდა და დღეს რაღაცა მეოთხე თაობა არის უკვე ემიგრანტების და ისევ ეზიზღებათ ერთმანეთი ხშირ შემთხვევაში რო კითხო რაციონალიზაციას ვერ გააკეთებენ იმიტომ რომ მეოთხე თაობას უკვე აღარ აქვს ეს მეხსიერება და ისტორიაც არ უსწავლია ისე მაგრამ აი ეს რომ მის ოჯახში ტრადიციულად თქვა ეროვნულ დემოკრატიის ოჯახში ტრადიციულად ვერ იტანენ სოციალ-დემოკრატს და სოციალ-დემოკრატის ოჯახში რომ ეროვნულ დემოკრატს ვერ იტანენ ეს იციან. ანუ ეს ხდება ფრუსტრაციის ფონზე რა, იმედგაცრუების ფონზე და ხო, წარუმატებლობის და იმედგაცრუების ფონზე. ხო, აი ეგ ამბავიც არის დიდწილად ამ იმაში რომ რაღაცა ახლა ერთმანეთს უღერებენ მუშტებს. და მეორე მხრივ როცა მიდის მსჯელობა იმაზე რა უნდა გაკეთდეს და რაღაც ახალი პოლიტიკური ძალები შემოვიდნენ და ამ შემდეგ რამდენად რეალისტური გონიათ ანუ ზოგადად ამ მოცემულობაში რაღაც ახალი პოლიტიკური ძალების შექმნას წინ არაფერი არ უდგას, მაგრამ ილუზიებში ხარ არიან ადამიანები, რომლებიც განიხილავენ, რომ ახალი ხალხი შემოვა უფრო სუფთა და უფრო მისაღები ადამიანებისთვის და არჩევნებზე იქნება მეორე შედეგი. ანუ ბევრი უნდა ვიმუშაო და ამ შემდეგ და შედეგი დადგება. ანუ როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალისტური არის ეს? ბაბლისოცნებები არის. ეგ ბაბლისოცნებები არის და რატომ? ჯერ ერთი ანუ ხშირად დაიწერება ხოლმე რომ აი ვის ისურვებდით თქვენ პოლიტიკაში და პოლიტიკურ ლიდერად და ჩამოთვლიან ხოლმე იმ აქტივისტებს რომ ზანდით პატივსცემდა ქეცვიხრი მათ წინაშე და მათ გაბედულების და მონდომების წინაშე რომლებიც ფრონტზე ჩანან და ზანგულთფელ რაღაცებს ლაპარაკობენ მაგრამ ეხლა ცოტა რომ გადავფრიკოთ ეს ამბავი და რომ
გავიაცოთ რეალობა რომელშიც რომ მოვიკითხოთ რომ აი იდეალურ სამყაროში ახლა ეს ადამიანები რო იყვნენ რა ვთქვათ ეს კონკრეტული რაღაც აქტივისტი რო არის რაღაცის მინისტრი გავხადეთ ან ცხოვრებაში რა პროექტი აქვს განხორციელებული რა აქვს დაწყებული და დამთავრებული რა გამოცდილება აქვს ანუ სამსახურში რო ვიყვანთ ადამიანს ხო რაღაცა გამოცდილებას ხო უყურებთ არა რომ ახლა კაი ტიპობა და რაღაცა ჯიგრობა ხო არ კმარა იმისთვის რომ სახელმწიფო მართო ხო ეს ერთი მაგრამ ეს კიდე ნაკლები ცოდვა არის, ნაკლები მნიშვნელობა მივანიჭოთ ამას. აქ თავარი არის შემდეგი, რომ პოლიტიკა არ კეთდება მხოლოდ კარგი იდეებით. პოლიტიკა კეთდება ფულით. ანუ ყველა პოლიტიკურ პარტიას სჭირდება ფული. დღეს მოცემულობა გვაქვს როგორი? ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომელსაც შეუძლია საქართველოს 73 მუნიციპალიტეტში ჰქონდეს ორგანიზაციები, არის ქართული ოცნება. დანარჩენი პოლიტიკური პარტიები გაჭირვებით და სიმწრით ახერხებენ არჩევნებამდე 2 თვით ადრე ოფისების ფართხაფურთხით გასვლას და ქალაქებში ძირითადად. ხო. ხო და ესე პოლიტიკა არ კეთდება. ესე პოლიტიკა არ კეთდება და ესეც მილიონები ჯდება. ანუ რაღაცა აი საბაზისო რესპექტაბელური პოლიტიკური პარტია რო გააკეთო წელიწადში გინდა 25 მილიონი. აი ესეთი რომ 73 მუნიციპალიტეტში გაქვს პარტიული ორგანიზაცია და რაღაცა ზოგან 3 ზოგან 5 ადამიანს უხდი ხელფასს. ხო? ესეთი ეს ფული არ აქვს საქართველოში არავის. ანუ თუ ამდენი კი არა აი ეს საბაზისო აი რაც დღევანდელ პარტიებს აქვთ რა რომ რაც აი გახარიას პარტიამ რაცა 200,000 ლარზე გადაიარა მე მგონი იმაში საბურთალოზე ერთი ბინის ფასზე გადაიარა გახარიას პარტიამ მაგალითად მთელი საარჩევნო კამპანია თუნდაც ეს რო იშოვო ვიღაცასთან ხომ უნდა მიხვიდე და გამოართო ანუ ფანდრაიზინგ საქართველოს გაჭირვებული ქვეყანა არის პოლიტიკოსს არ უკრებენ საქართველოში ფულს ხო არც ფანდრაიზინგის კულტურაც არ არის არათუ მხოლოდ გაჭირვებულია ახლა ვიღაცასთან უნდა მიხვიდე ხო? კონკრეტ, მაგრამ ძალიან ისე ცოტა თანხებზეა საუბარი, რომ გავიგე. ეგრე არის ეგ ამბავი, ხო და ახლა რაღაცა იმ სახიკლის ფულს მე შევაგრო. ამაზე ხო არ არის ლაპარაკი. ზურა ინახავს თავის ოფისს და ხო, ნუ გასაგებია რა, მაგრამ ამაზე ხო არ არის ლაპარაკი არა. ხო და ანუ უნდა თქვა მე რო გადავწყვიტო რომ ეს თან ჩათვისაც შეათ უთქვათ და ბატონო ბექა და გამოდით და რაღაცა გაგვიძეხით და ასე შემდეგ და რა კაი რამეს წერ და ამბობ და ასე შემდეგ მაგრამ მე უნდა მივიდე მე ვიღაცასთან ან ამ ბიზნესმენთან ამ ოლიგარქთან ამასთან და გამოვართვა ეს ფული და შესაბამისად მე უნდა ვიმოქმედო ისე როგორც ეს პოლიტიკური პარტიების ლიდერები მოქმედებენ და ანუ მე ჩემს სახელი იქნება ბექა კობახიძე თუ თუნდაც ირაკლი კობახი რა აზრი აქვს ანუ მე თუ იგივე პარადიგმაში ვიმოქმედე რა პარადიგმაშიც იგივე სისტემის ნაწილი გახ ხო ამიტომ აქ გამოსავალი არის შემდეგი რომ მართლა დეოლიგარქიზაცია უნდა მოხდეს ქართული პოლიტიკის უნდა მოხდეს და მაგრამ ეს რაღაც 9 პუნქტში რო წერია და რაღაც კანონი მივიღეთ და ამით ეს არ ხდება დეოლიგარქიზაცია უნდა მოხდეს შემდეგ რა არის ოლიგარქიზაცია საერთოდ საქართველოს ქართული პოლიტიკის და არა მხოლოდ ხოცების შემთხვევაში ანუ რომელ ყველა პარტიაში ყველა ფული ყველა ცენტი და თეთრი მოტანილი აქვს პარტიის ლიდერს ხო? აი ახლა წაგან გახარია ვახსენ რას გადავეკიდე რა შუაშია მაგრამ თუნდაც აი 200,000 ლარი რო იშოვა იმ პარტიამ ის 200,000 ლარი ხო იმ კაცმა იშოვა კაცო ხო რა თქმა უნდა იმისი ნაშოვნი ფული არის ხო არაფერი მაგრამ ისიც იმისი ნაშოვნი არის ხო და ვინც რაღაცა 50 ლარი მიიღო თუ 200 ლარი მიიღო ხელფასი ისიც მისგან არის ხო და ხვალ რომ უნდა იშოვოს ხვალაც მისი საშოვნელი არის პირადად ხო და შესაბამისად როგორ შეიძლება მაგალითად ამ პარტიაში პოლიცაბჭოზე კენჭი უყარონ მის გადარჩევას ახლა აღარაფერი თქვა უფრო ისე დიდარი ლიდერები სადაც აყავთ ხო პარტიებს შეუძლებელი არის ეს ამბავი ანუ ერთ კაცს მოაქვს ფული და იქ პოლიცაბჭო უკვე ფორმალობა არის იმ ერთი კაცის ასე რომ ვთქვა დაკლუზეც ეყოს ყველა ანუ შიდა პარტიული დემოკრატია ამ პარტიებში არ არსებობს გარდა ამისა აი რეგიონების პერსპექტივიდან რომ დავინახოთ ეს ხო სიტყვაზე მუშაობს სადღაც სამბროლაურის მუნიციპალიტეტში ხო და ნუ იქ რაც ოპოზიციური განწყობები მოგეძალა
როგორც საჯარო მოხელეს და რაღაცა დაწერე Facebook-ზე, ან რაღაცა თქვი ბირჟაზე. იქ გამოგიშვებეს სამსახურიდან და ეს არის განაჩენი, იმიტომ რომ შენ ვეღარსად ვერასდროს ვეღარ იშოვი იქ იმ არეალში სამსახურს. და ამიტომ ყველა არის ჩუმად. რა შეეხება ოპოზიციურ პარტიების, როგორც გითხარით, ოფისები საერთოდ არ აქვთ. და ანუ არ არსებობს რა, არაფერი იქ არ არსებობს. ან ჩვენ თუ გავაკეთებთ ისე, რომ ეს 25 მილიონი თითო პარტიას მიეცემა, დაახლოებით 25 მილიონი და დავაფინანსებთ მაგალითად 4 პარტიას, არ 30 პარტია. 4 პარტიას დავაფინანსებთ თითოს წელიწადში 25 მილიონი, წელიწადში გვჭირდება 100 მილიონი, უხეშად რომ ვთქვათ, დაახლოებით იმდენი რამდენი საზმაო, ხო? დავანებოთ ამ საზმაოს ფული მივცეთ ამ პარტიებს, გავაუქმოთ და ამ პარტიებს მივცეთ ეს 100 მილიონი და ანუ რა სისტემა იქნება, რომ აი სადღაცა, ასე ვთქვათ, რა ვიცი, ახმეტაში რომ დღეს რომელიღაცა პარტიის წევრი არის, რომელსაც არანაირი ხმის უფლება არ აქვს, რომელიც პარტიის ლიდერს უსდის ეგება 500 ლარი გამოუგზავნოს, ხო? იმ ტიპმა იცის, რომ ის 500 ლარი, რომელსაც ის გარანტირებულად 4 წლის მანძილზე იღებს, არ არის პარტიის ლიდერის ბოდიში ჟარგონზე და გრევი. და არც მის კეთილნებაზე არ არის. არც მის კეთილნებაზე არ არის დამოკიდებული და მას ხმა აქვს უკვე. ანუ მას შეუძლია ამოიღოს ხმა და შიდა დემოკრატია ამოქმედდეს ამ პარტიების შიგნით და უფრო მეტიც. მუნიციპალიტეტში რო ვიღაცა ჯიგარი ტიპი ჯემალა მუშაობს, რომელსაც ოპოზიციური აზრები მოეძალა და Facebook-ზე რაღაცა დაწერა და თუ ჯემალას გაათავისუფლებენ საკრებულოს აპარატიდან, თანამშრომლობიდან, ეს ტიპი წავა მერე და მივა ოპოზიციურ პარტიაში, სადაც მას შეუძლია ქონდეს ხელფასი და შემდეგ საკრებულოს არჩევნებში ოპოზიციიდან იყაროს კენჭი, საარჩევნო კამპანიის ფულიც ქონდეს. და კოცი ამაზე დაფიქრდება 9 ჯერ სანამ ამას იძავს, იმიტომ რომ ჯემალა თუ ნიჭიერი კაცია და როგორც წესი კრიტიკული ხალხი ნიჭიერი ხალხია, ვისაც კრიტიკა ეძალება. თუ ჯემალა ნიჭიერი კაცია, კოც აღარ მოუნდება რომ ეს ჯემალა აჩუქოს ოპოზიციას და ოპოზიცია ამითი გააძლიეროს. ამიტომ ეს კონტროლის ბერკეტები რეგიონებში ბევრად შესუსტდება ამით, ხო? ამიტომ რაცა აი ამ ასე რომ ვთქვათ, სუბთაფული ბჭყალებში უნდა გაჩნდეს პოლიტიკაში, ეს სუბთაფული ვერ იქნება fundraising-ით და ეს ჩვენ უნდა გადავიხოთ. მესმის რომ შეიძლება 100 მილიონი წელიწადში არ არის ცოტა, მაგრამ ამის არ გადახდა ბევრად უფრო ძვირი გვიჯდება, ვიდრე დაგუჯდება გადახდა. ანუ ჩვენ ვართ რევოლუციური დემოკრატია, ხო? ანუ შევხედოთ ახლა რომ აი ჩამოვთვალე რა ხელისუფლებას აქვს 6 სხვადასხვა ქსელი აქვს რეგიონის ყველა სოფელში. აი პარტიული ორგანიზაცია კოცების, გამგეობა და გამგეობის წარმომადგენელი, სუსი, იგივე ეკლესია, იგივე სკოლის დირექტორი, რომელიც სუსის არჩეული არის, იგივე საბავშვო ბაღი. ანუ 6 ქსელი აქვს რა ყველა სოფელში. ჩვენ არ გვაქვს არც ერთი. ჩვენ რა სამხალხო საზოგადოებას, ოპოზიციას არც ერთი არ აქვს, ხო? და ყველა ხელისუფლება არჩევნებზე გადის უკვე +20%-ით. ანუ იმისთვის რომ არჩევნებზე და საარჩევნო ყუთთან შეცვალო, ანუ 20% უნდა ამოუღო და მერე მოუგო. ეს იმ ფონზე უნდა გააკეთო, როცა იმის ხელში არის ყველა რესურსი. ეს ხო შეუძლებელია. ამიტომ ხდება საქართველოს ცვლილებები ვერ ხდება, ან სამოქალაქო ომით შეიცვალა, ან რევოლუციით შეიცვალა. 2012-ში ეს იყო გამონაკლისი და რატო იყო გამონაკლისი? იმიტომ რომ ივანიშვილს იმდენი ფული ჰქონდა, რომ აჯობა ხელისუფლებას, უფრო მეტი დახარჯა ვიდრე ხელისუფლებას. ესეთ ხო არავინ არ არის და არც გვინდა რომ ესეთი არც გვინდა რომ იგივე განმეორდეს ხადი. თან საერთაშორისო ურთიერთობები მაშინ განსხვავებული იყო, ობამას ადმინისტრაცია, არაბული გაზაფხული მიდის, დემოკრატიის გავრცელების ჯერად ამერიკაში და მოკლედ სააკაშვილი ამერიკელებზე ჩამოკიდებულია და ამერიკელებმა უთხრეს, რომ ნუ არ გამოვა. ვერ უზურპაციას ვერ გააკეთებ, არ გაგიправებ და ანუ მაგით განსხვავდებოდა სააკაშვილი ამასთან, რა თქმა უნდა. ხო და ანუ ეს 12 წელი რაღაცა ბევრი რაღაცა დაემთხვა ერთმანეთს და იყო გამონაკლისი. ანუ დღეს ისევ რევოლუციური დემოკრატიის ფაზაში ვართ, სადაც ხელისუფლებას წინასწარ უკვე გარანტირებული 20% აქვს და ვერ უგებ. უნებრივია ვერ უგებ.
ამიტომ ჩვენ გვჭირდება რომ აი ეს აღმართზე რო ვათამაშებთ ოპოზიციას ფეხბურთს, ეს აღმართი გავასწოროთ და თანაბარი შეჯიბრო პირობები შევქმნათ და ეს პირველ რიგში უნდა დაიწყოს დაფინანსებით. ამის გარშე არაფერი არ გამოვა. ჩვენ პიან ზურას არგუმენტაცია ის არის, ხა დავფიქრდი უცებ მაგაზე რაც თქვი, ზურას არგუმენტაცია და გირჩის ჩვენი არგუმენტაცია პირიქით ის იყო ხოლმე, რომ საბიუჯეტო დაფინანსება აფუჭებს პოლიტიკურ კულტურას იმ თვალსაზრისით, რომ ამ ჩანხაზე ხარ ჩამოკიდებული, ელოდები როდის გექნება ეს ფული და შე შემთხვევაში ანუ საერთოდ უბრალოდ ხელფასს იღებ და არაფერს არ აკეთებ რა, ანუ და არ მუშაობს ზდაზე და განვითარებაზე, ანუ ეგ იყო არგუმენტაცია, მაგრამ მეორე მხრივ რასაც ამბობთ იმ ფულზე, რომელიც მოდის კონკრეტული დამფინანსებლებისგან, მას მოყვება პასუხისმგებლობები და მოვალეობები და ესე ვერ დაждები, იმიტომ რომ ეს ხო არ არის გარანტირებული, რომ რაღაცა სიტყვაზე აი გირჩს მოგეცათ დაფინანსება, ანუ შენი მოთხეულში ვერ მოხვდი. შენი პროცენტები, შენი ხმებიდან გამომდინარე იღებ ამ დაფინანსებას, კი, ეს აბსოლუტურად. სანამ დავამთავრებ ბოლოსკენ წავიდით, თუ გაგვიგრძელდა, მაგრამ არა უშ თქვენ თორ გეჩქარებათ ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ზოგადად პოპულიზმის ტალღაზე რაც არის სოფლიოს მოდებული, იგივე ტრამპის სახით არც ევროპაში არის კარგი სიტუაცია ამ კუთხით, გერმანიაში ვხედავთ AfD-ის გააქტიურებას საკმაოდ მაღალი პროცენტი აქვს, მალე იქნება არჩევნები იქაც. მოკლედ ეს პოპულიზმის ტალღა ვრცელდება, ამ ტიპის პოლიტიკა აქტუალური ხდება. და როგორ შეიძლება აისახოს ესენი წარმატებით აგრძელებენ მაგ გზას ახლა ვინც ყავს ხელისუფლებაში თუმცა არალეგიტიმურ ხელისუფლებაში უნდა აღნიშნოთ რა როგორ შეიძლება აისახოს მაგალითად ტრამპის პოლიტიკა ჩვენს ბედზე, იმიტომ რომ ცხადია ჩვენზე არის საბოლოო ჯამში დამოკიდებული ბევრი რამე და ჩვენს არ გაჩერებაზე, ასე ვთქვათ, მაგრამ როგორ შეიძლება აისახოს ტრამპის პოლიტიკა ჩვენზე, რას იზამს, იმიტომ რომ ხშირად მიდის ამაზე თეორიული მსჯელობები, თუმცა კაცმა არის რა იქნება. ხო. ანუ ტრამპი ანუ ხაი პირველი რესპუბლიკის პერიოდზე რო ვამბობთ, ხო გახსოვთ რომ 1918 წლის მდგომარეობით იყო ეს იმპერიული საერთაშორისო სამართალი, დაიპყარეს ოკეი და მე შემოვიდა ეს აი ინტერნაციონალური ლიბერალიზმი, ვილსონიანის რასაც ეძახია, რომ სუვერენიტეტი, ერთად თვითგამოკვევის უფლება, რომ ძალის გამოყენებით ერთის მიერ დიდის მიერ პატარის დაპყრობა არ შეიძლება და ეს ცნებები შემოვიდა და კი დამკვიდრდა ერთა ლიგის, ანუ ვერსალის ზავითა და ერთა ლიგის წესდების დამტკიცებით ეს კი დამკვიდრდა თითქოს ამ ლიბერალური ინტერნაციონალიზმის პრინციპები, მაგრამ ეს ხო ანუ ერთ დღეში წარსულს არ შეუწყვეტია არსებობა და ეს იმპერიალისტური ასე ვთქვათ სულისკვეთება საერთაშორისო ურთიერთობებს გადმოყვა და შესაბამისად ამან გააჩინა იმპერიალისტური იაპონია, გერმანია, საბჭოთა კავშირი, იტალია და ნუ მე ეს საერთაშორისო სამართალი დაანგრიეს, ლიბერალური საერთაშორისო სამართალი დაანგრიეს და 30-იანი წლები ისევ ასე რომ ვთქვათ აი re-emergence ანუ ხელახალი აღმავლობა იყო იმპერიალიზმისა. აი ახლა ჩვენ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ცხოვრობდით ამ ლიბერალური ინტერნაციონალიზმის საერთაშორისო სამართალში, სადაც ახლა რაღაცა შემოვარდი შენ ტერიტორია დავიფყარი და ჩემი დროშა აღმართე და ახლა ჩემი სახელმწიფო ეგრე აღარ იყო რა. თუმცა ჯერ პუტინმა დაიკიდა ეს ამბავი და თქვა რომ არა, რაღაცა 19 საუკუნის პრინციპებით მოქმედებ და ახლაც ტრამპი იგივე სულისკვეთებით საუბრობს, საბედნიერო ჯერ მოქმედებაზე არ გადასულა, მაგრამ თუნდაც საუბარიც კი ლეგიტიმაციას უწევს ყველაფერი იმას, რასაც პუტინი აკეთებს. თუმცა როგორც აი თქვა 1918 წლის შემდეგ წარსულის ინერცია ერთ დღეში არ დამთავრებულა, ეხაც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სახელმწიფოების რუსეთის და ამერიკის შეერთებული შტატების სათავეში არიან პირები, რომლებიც რაღაცა ნეორეალიზმის გადმოსახედიდან უყურებენ მსოფლიოს. ჯერჯერობით არავის არ გაუქმებია ლიბერალური ინტერნაციონალიზმით ნაკარნახევი საერთაშორისო სამართალი, სადაც ერთად თვითგამორკვევა და სუვერენიტეტი და ტერიტორიული თვითმფრინავების უღრმეობა არის კანონი, ხო? და ჯერ კიდევ არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ქმედითები არიან, ნატო ქმედითი არის, ევროკავშირი ყველა თავის ნაკლოვანების მიუხედავად ქმედითი არის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო?
ამიტომ ეს არსულის ინერცია რა ჩვენთვის კარგია, იმიტომ რომ პატარა სახელმწიფო რეალიზმში ვერ იარსებობს, როგორც თქვა 1914 წლამდე პატარა სახელმწიფოები არ არსებობდნენ თითქმის. დღესაც ახლა რეალიზმი რო დაბრუნდეს და ნეორეალიზმი რო გაბატონდეს, რაღაცა ვიღაცა მოვა დააგიპრობს, აღარ არსებობს რა. ანუ ჩვენ ლიბერალური ინტერნაციონალიზმის საერთაშორისო ურთიერთობები გვჭირდება იმისთვის, რომ როგორც პატარა სახელმწიფო ვიარსებოთ, ხო? და ანუ ამას უქმნიან საფრთხეს ტრამპი და პუტინი ორივე, ტრამპი ჯერჯერობით რიტორიკის ხოლო პუტინი ქმედებების დონეზე, ვნახოთ რა მოხდება, მაგრამ ახლა ცხადია რომ ახლა USAID-ის თქვათ პროგრამების შეცდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით ცხადია რომ ტრამპი რაღაცა დემოკრატიის დარაჯი და მსხვილი მსოფლიო მასშტაბით აღარ იქნება როგორც ამერიკა ტრადიციულად იყო ის მიმდინარე პოლიტიკა მას ეს რეალიზმიდან ამოსული ექნება, ნეორეალიზმიდან ამოსული ექნება და აქ აი როგორც ვთქვათ, აი პირველი რესპუბლიკა ცდილობდა რომ თავისი ადგილი აი ამ რეალიზმში თავისი ადგილი ენახა, აი ამ გეოპოლიტიკური ფუნქცია მნიშვნელოვანი შეეძინა. ეს შეიძლება იყოს რაღაცა ჩვენი ფუნქცია, რომ მაგალითად რაღაცა დერეფანი ჩვენ არ გვაქვს დავთვი არ გვაქვს გაზი არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს დერეფანი. ხო? ანუ ამ დერეფნის მნიშვნელობა იმიტომ რომ ბევრი ცვლადი არის, ანუ აქ ბევრი რაღაცა უკავშირდება ერთმანეთს ეს შუა დერეფანი, რომელიც ახლა ჩინეთის გადამწყვეტი არ არის, რა თქმა უნდა და ტვირთების რაოდენობა შუა დერეფანზე არ გადის, რაც სხვა გზებზე, მაგრამ ნუ საქართველოს ხელსახელმწიფოსთვის მაინც მნიშვნელოვანი არის ან ეს რუსეთ იმაში რა ქვენ რუსეთ-ირანის კავშირის შუაში არის ხო ანუ საქართველოსზე არის ეს რუსეთ-ირანის კავშირი ხო ანუ ეს ამ რეალიზმიდან ამოსული არგუმენტებით თუ იმოქმედებთ ტრამპის საგარეო პოლიტიკურ გუნდთან მე ეჭვმეპარება რომ ტრამპის დონეზე წდებოდეს საქართველოს საგარეო პოლიტიკის საკითხები მას ამისთვის არც ალია თუმცა ცალია უკრაინისთვის და ჩვენი თქვათ რაღაცა ბედი შეიძლება ამ უკრაინა-რუსეთის ომის მიმდინარეობს რაღაცა პაკეტშიც მოხდეს, აქედან გამომდინარე ტრამპს მოუწევს შეხება, მაგრამ შეიძლება ეს იყოს აი Middle Eastern ანუ ახლო აღმოსავლეთის პოლიტიკის ჭრილში შეიძლება მოხდეს ჩვენი საკითხის გადაწყვეტა ირანთან ურთიერთობაში, ჩინეთთან ურთიერთობაში და ამ თვალსაზრისით თქვათ შეიძლება ტრამპის დონეზე არ იყოს ამაზე დისკუსია, მაგრამ ნიკო რუბიო იქნება, ოლცი იქნება, სხვადასხვაები იქნებიან. კი, თუმცა თქვენ ისიც აღნიშნეთ, რომ უკრაინის საკითხი შესაძლოა ევროპას მიანდოს რაღაცნაირად ტრამპმა, რომ თქვენ მოგვარეთ საკითხიო, ანუ. ხო, ტრამპის მათ შორის როდესაც შეიარაღების და თავდაცვის ხარჯების დაზე მოუწოდეს ამ ეხლა რა ხდება რომ ეს ომი არის ტრამპის დასამთავრებელი, ან თუ უნდა დამთავრება, მისი დასამთავრებელი არის და რატომ ეხლა ტრამპი ფიქრობს და საკმაოდ საფუძვლიანად ფიქრობს პრინციპში, რომ უკრაინაზე თავი პასუხისმგებელი ევროპა არის. რატომ არის? იმიტომ რომ უშუალოდ და მყისიერ საფრთხეს რუსეთი უქმნის ევროპას და არა ამერიკას, ხო? ამიტომ ამერიკა არ შეიძლება ხარჯავდეს ევროპაზე ორჯერ მეც უკრაინის თავდაცვის საკითხებში. თუმცა დღეს რადგანაც ამერიკა არის ამ უკრაინის დაცვის და უკრაინის თავდაცვის ლიდერი სახელმწიფო ამერიკის ჩამოცილება აქედან გამოიწვევს უკრაინის მარცხს და ეს იქნება აი რას ინგლისურ humiliation რასაც ქვია, ანუ რაღაც სახის დაკარგვა ამერიკისთვისაც და უშუალოდ პირადად ტრამპისთვისაც, რომ რაღაცა ვიღაცა პუტინმა მას თავზე გადაახია რაღაცა, ხო? ახლა რუსეთის ეკონომიკა რო შევადაროთ ამერიკისას, რა არის რომ მაგალითად ნიუ-იორკის შტატის ეკონომიკა უფრო დიდია ვიდრე მთელი რუსეთის, ან კალიფორნიის ეკონომიკა შტატის ორჯერ დიდია ვიდრე რუსეთის ეკონომიკა, ხო? არ შეიძლება ახლა ეს რომ შორს აქამდე დახარჯული რესურსები წყალში დატანილი იქნება. ხო და ამიტომ ეს ომი მას აქვს დასამთავრებელი, მაგრამ მე უკვე დარეგულირების ფაზაში ხო რომ ვინ იღებს უკრაინაზე პასუხისმგებლობას და უკრაინის უსაფრთხოებაზე
ამის დატოვებას შეეცდება ევროპისთვის, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ მთავარი მეტოქი არის ჩინეთი, მარკო რუბიომ რაც თქვა, რომ როცა 21 საუკუნის წიგნი დაიწერება, 21 საუკუნის ისტორიის წიგნი დაიწერება, იქ ერთი თავი შეიძლება პუტინზეც იყოს, მაგრამ წიგნი ძირითადად იქნება ჩინეთ-ამერიკის ურთიერთობებზე, ხო, იმიტომ რომ ანუ რუსეთის და ამერიკის ეკონომიკები, როგორც ვთქვით, არ არის თანაზომადი და ჩინეთის და ამერიკის ეკონომიკები და ტექნოლოგიური საშუალებები, ტექნოლოგიური პროგრესი თანაზომადი არის. ამიტომ ჩინეთი არის ძალიან სერიოზული საფრთხე ამერიკისთვის. ამერიკას უნდა ამ ჩინეთზე ფოკუსირება და ამავე დროს არ უნდა რომ რუსეთი ჩინეთზე იყოს მიბმული, იმიტომ რომ რუსეთმა შეიძლება გააძლიეროს ჩინეთი, ხო? ამავე დროს ახლო აღმოსავლეთში ირანის საკითხი, ანუ ირანი ძალიან საკმაოდ დასუსტდა, აი ამ 7 ნოემბრის შემდეგ ბევრმა ესე იგი წესქვილის ქვა დატრიალდა ირანის თავზე რომ ეტყვიან და ირანი არ უნდა წამოდგეს ფეხზე, ხო? ანუ ამერიკა შეიძლება მიხედავთ მისი ძლევამოსილებისა და ყველაფრისა, ახლა ყველა ასე რომ ვთქვათ, სადაო თეატრზე თანაბარად ძლიერად ვერ იქნება წარმოდგენილი და რა თქმა უნდა ევროპას ევალება რომ ის აღმოსავლეთ საზღვრებზე უსაფრთხოებაზე მეტი პასუხისმგებლობა აიღოს, ხო? ახლა ანუ ახლა რა გახდა, ხო ეს? მიიღეს ამასობაში ეს რეზოლუცია. ვახ. რაზეც საუბრობდით და ესე იგი მიღებულია. ძალიან კარგი, მასალოცი ამბავი. კოზინაც არ ჩაუვარდა წულკიანს. რამდენზე იყო ხმები ხო არ წერია? ეგ არ უწერია ზურას, მაგრამ მალე გავიგებთ ალბათ. მოკლედ ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი და აქციაზეც გვეჩქარება, მათ შორის მაყურებელს შევახსენოთ. ეგ და მაგაზე დაგვიტოვეთ რამდენიმე სიტყვით, რა ჩვენ დემონსტრაციების მომავალზე რას ფიქრობთ და როგორ უნდა გაგრძელდეს კარგ შემთხვევაში თქვენი აზრი? ხო. სამოქალაქო საზოგადოებას რას მოუწოდებ პირველ რიგში? ანუ ამ ჩვენ ვართ შედეგზე ორიენტირებული, ხო, ჩვენ გვინდა ცვლილება. 114 ხმით ბოდიში 13-ის წინააღმდეგ. 114-13. აუ, ძალიან შთამბეჭდავია. ხო, ჩვენ გვინდა ცვლილება, საბოლოო შედეგი ამის უნდა იყოს ცვლილება, რა თქმა უნდა. ახლა ამას ამ ცვლილებას აქვს ორი მამოძრავებელი, შიდა პროტესტი და გარე მხარდაჭერა. თავარი მე ვფიქრობ რომ არის შიდა პროტესტი და ესენი ორივე ერთმანეთს აცოცხლებს. ანუ თუ შენ თავს დაარქმევ რომ მე ვარ ყირგიზეთი რატო თქვი ხა? იმიტომ რომ ყირგიზეთში ეს რუსული კანონი მიიღეს, ავტორიტარიზმი დამყარდა, არავინ არ გამოსულა, ხმარავის ამოუღია, შესაბამისად არც დასავლეთს არაფერი არ არის. ანუ შენ თუ დაარქმევ შენ თავს რომ მე ვარ ყირგიზეთი და it's okay, ჩემ თავს რაც ხდება, კი ბატონო. მაგრამ აქ ჩვენ ხედავთ რომ საქართველომ, სერბეთმა, უნგრეთმაც პრინციპში უკვე და სლოვაკეთმა ხმა ამოიღო. ანუ ჩვენ რაღაცა აქეთ ვართ, ხო? ანუ აი ამ ევროპულ ამბავში ვართ ჩვენ. და ამან გამოიწვია ის რომ ბევრი რამე ძალიან ბევრი ჩამთვლა მოგვიწევს, რასაც ჩვენ მივახციეთ 28 ნოემბრის შემდეგ დღემდე უამრავი რაღაცა. ეს უამრავი მიღწევა, უბრალოდ დრო არა გვაქვს ამის, თორე ძალიან ბევრი ჩამოთვლა შემიძლია, ამებს მივახციეთ. მეორე მხრივ ხო რომ ეს გარედან რომ ეს ზურები დაიწყო რომ სანქცირება, ივანიშვილი სანქცირებული არის, რაღაცა მეგობარი აქტი ბრიტანეთმა დაასანქცირა, ახლა ევროკავშირში კიდე ზურები არის, აგერ პასედან ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან გამოყრიან ამათ, მოსთხოვეს ხელახალი არჩევნების ჩატარება და სხვა და სხვა. ანუ ეს ჩვენ ვინც იგივე გავართ გვაძლევს იმას რომ ან მეტყულა არ მდგარვა რა, აქ რა ანუ შედეგი აქვს რა, მე რაღაცა ის მოხალისეთ კი არა ვარ, შედეგი აქვს ამის აქომაც. ანუ ეს უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ რა მომენტშიც ეს აღარ გაგრძელდება, მაშინვე შეწყდება ყველანაირი პროცესი რა. კი, იმიტომ სტატუს-კვოს შევეგუეთ, ესე იგი მაგის ნიშანი. ეხლა ეს შეიძლება ხანდახან ნაკლები იყოს, ხანდახან 2000 კაცი იყოს, შეიძლება რაღაც დღეები იყოს, სადაც საერთოდ გზას ვერ გადავკეტავთ. ანუ ამით ცხოვრება არ დამთავრდება. რას ვამბობ მე? რომ ჩვენ ვართ საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი კოალიცია, ანუ ის ადამიანები, ვინც გავდივართ, ხო პოლიტიკურ კოალიციაზე, ან მაგ ლაპარაკი პოლიტიკურ ორგანიზაციულ კოალიციაზე. ანუ მაგალითად აი ზურა ჯაფარიძე და გიორგი მაისურაძე რო ერთ აქციაზე დგანან, ხო ნუ რაღაცა აი რა
მინდა ღმერთო ხო რაღაცა ანუ მეტი რა უნდა მოხდეს მეტი ხილული სასწავლი რა უნდა მოხდეს ხო და ანუ რატო ახლა იმიტომ რომ გიორგი მაისურაძე და ზურა ჯაფარიძე თანხმდებიან ორ რამეზე რომ არ უნდებით რუსეთში და თავისუფლებები არ გვეთმობა დანარჩენს შეიძლება დაკლან ერთმანეთი მაგრამ ამ ორ რამეზე რომ ანუ ცივილიზებულად რომ ცხოვრება უნდა გაგრძელდეს ამ ორ რამეზე თანხმდებით ყველა ეს არის ყველაზე ხანგრძლივი პროტესტი ყველაზე დიდი კოალიცია ყველაზე ხალხმრავალი პროტესტი ესე იგი თან ამდენი 63 დღე არ გაგრძელებულა არც ერთი პროტესტი რა არ უნახავს საქართველოს რა პროტესტი არ უნახავს ესეთი არ უნახავს არაფერი. ეს უნდა გაგრძელდეს და ახლა კოცების სტატუს-კვოს ვერ შეინარჩუნებენ, იმიტომ რომ ავტორიტარიზმი სრული ვერ იქნება ახლა. სანამ მე უნივერსიტეტში ვარ და ლექციას ვკითხულობ და ამის საშუალება მაქვს და მათ კეთილნებაზე არ არის ჩემი შემოსავალი დამოკიდებული, ხო? მანამდე ხო ავტორიტარიზმი სრული ვერ იქნება, სანამ თქვენ აქ ჯდომის საშუალება გაქვთ და ამაზე ლაპარაკი შეგვიძლია, ავტორიტარიზმი ხო არ იქნება სრული. ანუ შესაბამისად ამათ რუსული კანონი ასამოქმედებელი აქვს რაც ვერ ამოქმედეს ჯერ საჯარო მოხელეები ყველა გამოსაყრელი არ ვინც იმ პეტიციებზე ხელი მოაწერა უნივერსიტეტები დასახური არის მედიის კანონი მისაღები არის ბევრი ბოროტება არის გასაკეთებელი მაგრამ ეხლა აი ესე რომ ვთქვა ფიგურალურად რომ დაუბრუნდეთ გიორგი მაისურაძეს და ზურა ჯაფარიძეს გიორგი მაისურაძემ იცის რომ ზურა ჯაფარიძე თუ გაანადგურეს მე მოვლენ მასთან გამიგეთ და აი ახლა აი მაგალითად 3 წლის წინ თუ 4 წლის წინ იყო წულუკიანი რომ გახდა კულტურის მინისტრი რომ დაერია ამ მუზეუმის ხალხს და გადასარო ძვირფას ადამიანებს ხო ახლა მე მომიჯნავე სფეროში ვარ ისტორიკოსი რაღაცა თემები ვიცი ხალხს ვიცნობ და ამიტომ დავდიოდი მაგრამ ფართო პუბლიკას ამაზე არაფერი რეაქცია არ ქონია იმიტომ რომ მე წულუკიანი გიჟია ბოროტია და ეს რაღაც ამ სფეროს ეხება მაგრამ დღეს უკვე ყველა მიცის რომ შემდეგი ვარ მე ამიტომ ეს სოლიდარობა არის დიდი შეგნება იმისა რომ ამ ორ რაღაცას ვიცავთ რა ან ჩვენ თავისუფლებას და საქართველოს რუსეთისგან ამას ვიცავთ ეს ყველა მიცის და ყველა აი ეს ახალი კრიზისი და კრიზისი რაც წარმოშობს აი მაგალითად რუსული კანონი რომ ამოქმედონ როგორ უნდა ამოქმედონ ანუ არ ემგმორჩილება არავინ რა უნდა ქნან უნდა შევიდნენ ნიღბიანი ტიპები NGO-ების ოფისებში და ამოიღონეს რა ქვია მეხსიერების ბარათები რაღაცეები უნდა იქ ოფისებში ჩაწეხლონ ვიღაცეები და წარმოიდგინეთ ამის შემდეგ რა ხდება ხო რომ ანუ რამდენი ხალხია რუსთაველზე სანქციები დაატყდებათ ხელახლა თავზე ანუ ყველა შემდეგ კრიზისი იქნება ვერ უფრო უარეს ჩვენი ანუ მე ვერ ვხედავ რომ კოცებს აი შახმატში ამას ჭადრაკში ხვია ამას ცუქცვანგი ანუ ეს რო არა მომგებიანი სვლა რო არა გაქვს ყველა შემდეგ სვლა რო არის წამგები ანუ ჩვენ მხარესაც ვერ ვხედავ იმას რომ ანუ რაღაცა ეს კონკრეტული უნდა გავაკეთოთ რომ აი ამას რო ვიზავთ და всё დამარცხდებიან ამას ვერ ვხედავ მაგრამ ისინი რა შობიან არც ეს არაჩანს ეს არის გამოფიტვის და მოთმინების ომი ამიტომ არ უნდა გამოვიფიტოთ ჩვენ არ უნდა დავუთქვათ რომ აი რაღაცა 17 მარტამდე თუ არა და რაღაც არა ეს მე 17 მარტს არაფერი არ მოხდება 17 მარტს სიტყვაზე ვამბობ ხო ეგ უფრო ფრუსტრაციას გამოვა ხო და მე 18 მარტს არ გამოვა არავინ ხო ამიტომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ რომ მთელი წელი გამოვდივართ ხო ვენაცვლებით ერთმანეთს ამაშვებით იმაშვებით იმიტომ რომ ცხოვრება დევს სასწორზე კი ბატონო პირველ რიგში ადამიანების სიცოცხლე დევს სასწორზე არ დაგვაუწეს ეს ჟურნალისტი ზიანაღლებელი რომელიც შიმშილობს 18 დღეა ასევე ის თუ მეთემ რაგვარი იყო დამავიწყდა მე 12 დღეა ბათუმელი თუ ქართველი მესხი რომელიც შიმშილობს ასევე და ზოგადად ადამიანები რომლებიც დააკავა რეჟიმმა და ისინი არიან ხა რუსული რეჟიმის ტყვეები პირველ რიგში ამ ხალხსგან არ უნდა გავჩერდეთ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა თხან საინტერესო იყო თქვენი სტუმრობა ჩემთან ძალიან და გავაგრძელებთ ჩვენ მომავალში ამ სერიას ვეცდები რომ აქტიურად პროტესტში აქტიურად ჩართული ადამიანები იყვნენ ჩვენი სტუმრები არ ვიცი რამდენად ეს პროფესიულად განიხილავენ საქართველოს გარკვეულ ისტორიას გავუჭირდება ცოტა ბექასავით მაგრამ საინტერესო იქნება თქვენთვის ვფიქრობ მადლობა ბექა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით ჩვენ ახლა რუსთაველს გვეჩქარებით